მოგესალმებით, მეგობრებო. თქვენ იცით, რომ კავკასიური სახლის ერთ-ერთი პროექტის ინტერნეტ დღიურის ფარგლებში ჩვენ რიგ გადაცემებს ვამზადებთ ხოლმე ჩვენი YouTube არხის მაყურებელთათვის. და ერთ-ერთი რუბრიკა, რომელსაც ვამზადებთ ხოლმე, პირობითად შეიძლება დავასათაუროთ ახალი პუბლიკაციები. თქვენ შეიძლება ნახეთ უკვე ბატონი დავით ადეიშვილის თარგმნილი სტატიის განხილვა, სადაც საუბარი იყო ახალ ეკონომიკურ შეხედულებებზე და თეორიებზე, განსაკუთრებით კი გარემოს დაცვითი ნიშნით იყო ის სტატია აღბეჭდილი და მე მგონია, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა, მაგრამ ცხადია, ჩვენ არ შემოვიფარგლებით მხოლოდ, თქვათ, აი ესეთი მდგრადი განვითარების თემებთან დაკავშირებული პუბლიკაციების განხილვით. ბუნებრივია, ჩვენ ყურადღების მიღმა ვერ დავტოვებთ ჰუმანიტარულ მიმართულებით შექმნილ ახალ და ძალიან საინტერესო პუბლიკაციებს. დღევანდელი ინტერვიუ დაეთმობა გასული წლის მიწურულს, გასული წლის ბოლო დღეებში ფაქტობრივად გამოცემულ წიგს, რომელსაც სათაურად ჰქვია უდე და მისი ეკლესია. ამ წიგნის ავტორი გახლავთ ბატონი ნუგზარ პაპუაშვილი, კავკასიური სახლის ძალიან ძველი და კარგი მეგობარი, ცნობილი რელიგიის ისტორიკოსი და ადამიანი, რომელიც წლებია იკვლევს საქართველოში რელიგიურ ურთიერთობებს და სხვადასხვა რელიგიების ისტორიას. და სანამ მე ბატონ ნუგზარს გადავცემდე სიტყვას, მე მინდა წავიკითხო პატარა ამონარიდი წიგნის წინა სიტყვაობიდან, რომლის ავტორი გახლავთ ილიას უნივერსიტეტის ემერიტუს პროფესორი, ძალიან ცნობილი მოაზროვნე და ინტელექტუალი, დიდი მეცნიერი ბატონი ზურაბ კიკნაძე. წინამდებარე წიგნის ავტორი, ძველ ხელნაწერთა და ეკლესიის ისტორიის მკვლევარი, ფილოლოგიის დოქტორი და საეკლესიო პუბლიცისტი ნუგზარ პაპუაშვილი თითქმის 3000 წელია, რაც წარსული და თანამედროვე ცხოვრების იმ უბანს ემსახურება, რომელსაც ალბათ შეიძლება ითქვას მიქეილ თამარაშვილის, მიქეილ თარხნიშვილის და შოთა ლომსაძის შემდეგ ამ სულითა და შთაგონებით გამშვალული მუშაკის ხელი არ შეხებია. ამ წიგნის მკითხველი დარწმუნდება, რომ მის მიერ არჩეული თემა, რომელსაც ის სხვადასხვა ასპექტში ამუშავებს, არ არის ოდენ სამეცნიერო ინტერესის საგანი. ყოველი მონაკვეთი ამ წიგნისა, ყოველი აბზაცი ამხელს მის სისხლხორცეულ სიყვარულსა და ერთგულებას საკვლევი პრობლემისადმი. წიგნის სათაურმა უდე და მისი ეკლესია იქნებ ვისმე აფიქრებინოს, რომ ავტორი შემოფარგლულია ბევრისთვის უჩინო სოფლით და მისი ეკლესიით, მაგრამ აქ საკითხი ფართო კონტექსტში და პრობლემურად არის განხილული. დიახ, მეგობრებო, არ უნდა შეცდეთ ამ წიგნის სათაურის წაკითხვის დროს. ეს არ არის ერთი სოფლის და მისი ეკლესიის ისტორიის შესახებ დაწერილი წიგნი. თქვენ ამ წიგში ნახავთ, თქვათ, რა ქარტეხილები გამოიარა საქართველოს ერთ-ერთმა უმნიშვნელოვანესმა რეგიონმა, მესხეთმა, რა ქარტეხილები გამოიარა საქართველოში კათოლიკურმა თემმა, რა ისტორიულმა პროცესებმა მოახდინეს გავლენა კათოლიკური თემის ჩამოყალიბებაზე და განვითარებაზე ჩვენი ქვეყნის სამხრეთ ნაწილში. ასე რომ, ერთი ეკლესიის საკითხიც არის განხილული ამ წიგში და მთლიანად სამხრეთ საქართველოს ბედის უნიშნულოვანესი ასპექტებიცაა მიმოხილული. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ეს წიგნი ბევრი თქვენგანის ინტერესს გამოიწვევს და დღევანდელი ჩვენი ინტერვიუ მოემსახურება იმას, რომ ეს ინტერესი კიდევ უფრო მეტად გავახვიოთ. ცოტა ვრცელი შესავალი გამომივიდა ბატონ ნუგზარ და მოდით პირდაპირ გადმოვიდეთ, გადმოვალ თქვენთან კითხვით. თუ არ შეგაწუხებთ, იქნებ მოკლედ მოგვიყვეთ თვითონ მესხეთის, როგორც რეგიონის ნიშნულობა საქართველოს ისტორიაში და ის ძირითადი გარტეხილები, რომელიც ამ რეგიონმა გამოიარა. რატომ არის, ასე ვთქვათ, მესხეთის ბედი განსაკუთრებული საქართველოს სხვა რეგიონებისგან განსხვავებით? დიდი მადლობა, მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ კლავ თქვენთანა ვარ და მეძლება შესაძლებლობა, რომ ვისაუბრო იმ წიგნის გარშემო,
რომელზე მუშაობას, თანაც ინტენსიურ მუშაობას, თითქმის ორი წელი თუ მეტი არა მოვანდომე. და რაც შევძელი და როგორიც შევძელი, ისეთი გავაკეთე. უბრალოდ მე შევძელი ისეთი, უბრალოდ გავაკეთე ისეთი, როგორიც შევძელი. და გააკეთო სხვა მოკეთესი. კი ბატონო, დიდი მადლობა აი ასეთი შეფასებისათვის, თქვენ რომ მაძლევთ. და თქვენ კითხვას რაც შეეხება, ეს რასაკვირველია ვრცელი თემა არის. და საერთოდ ცნება მესხეთიც ვრცელია, მესხეთი არ არის მარტო ის რეგიონი, რომელსაც ახლა ჩვენ ვიცნობთ. მესხეთი არის უფრო ფართო რეგიონი, თითქმის კაბადოკიამდე ჩადის ისტორიული თვალსაზრისით, მოგეხსენებათ, სხვადასხვა თვალსაზრისები არსებობს ახლა ასეთ შემთხვევაში, მაგრამ რაც ჩვენ ვიცით, აი ეს რეგიონი, ეს ის მხარეა, ეს ის კუთხეა, სადაც ქართული კულტურის ასე ვთქვათ, აკვანი იყო, ირწეოდა ქართული კულტურა, ქართული კულტურის აკვანი ირწეოდა და მწიფდებოდა საქართველოს სახელმწიფოებრიობა. მარტო ის ისტორიული ძეგლები, რომელიც შემორჩენილია მესხეთში და რომლებიც შესულია მსოფლიო კულტურის საგანძურში, არის საქართველოს სავიზიტო ბარათი. თელს კულტურულ სამყაროში. ასევე საინტერესო არის მესხეთი, როგორც კათოლიკური ეკლესიის ერთ-ერთი ცენტრი, რომელიც წარმოაჩენს საქართველოს ისტორიის ერთ ძალზე საყურადღებო ფურცელს, რომელზეც აღბეჭდილი არის ჩვენი კულტურის და ისტორიის, ჩვენი პოლიტიკური და საზოგადოებრივი ცხოვრების უმნიშვნელოვანსი ფაქტები და მოვლენები. საინტერესოა მესხეთი ამავე დროს კიდევ ასე ვთქვათ რელიგიათა, უფრო სწორად კონფესიათა ურთიერთობის თვალსაზრისით. აქ ფაქტიურად სამი ორი რელიგია იყრის თავს და ქრისტიანობა და ისლამი და ქრისტიანობა ძირითადად აი მესხეთის ქრისტიანობა შუა საუკუნეების შემდეგ, გვიან შუა საუკუნეებში, საშუალო შუა საუკუნეების შემდეგ წარმოდგენილია კათოლიკური თემით ძირითადად. გარკვეული მიზეზების გამო, მას შემდეგ რაც ეს მხარე მუსლიმურმა თურქეთმა, ანუ ოსმალეთმა დაიპყრო, ამის შემდეგ რასაკვირველია, იქ მართლმადიდებლების ცხოვრება ასე ვთქვათ შეიზღუდა, მართლმადიდებელი ეკლესიის მოქმედების არეალი შეიზღუდა და კათოლიკურმა თემმა ასე ვთქვათ მეტი გაქანება მოიპოვა. რა თქმა უნდა, შეუძლებელია იმის თქმა, რომ თურქები მაინც და მაინც ახალისებდნენ კათოლიკურ ეკლესიას. ამ წიგნიდანაც ჩანს და სხვა ბევრი დოკუმენტებიდანაც ცნობილია, რომ ამ ეკლესიას ძალიან დიდი ქარტეხილების გამოვლა უხდებოდა და წინააღმდეგობის გადალახვა. მაგალითად, ამ წიგში არის სოფელ ველის მაგალითი. მაგაზე ცალკე კითხვა მაქვს ჩანიშნო. იქიდანაც ჩანს, თუ რა მძიმე პირობებში უხდებოდა ამ თემს ცხოვრება. ასე რომ გამორჩეული მხარე არის ეს მხარე საქართველოსი, რადგან აი როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფოებრივ მთლიანობაზე, ო აღმოსავლეთისა და საქართველოს ერთიანობაზე, არ უნდა დაგგვავიწყდეს, რომ ამ ერთიანობას სწორედ ამ მხარეში ახლა რასაც ჩვენ სამცხეს ვეძახით და კიდევ ტაოკლარჯეთი და შეიძლება კიდევ ვრცელი ტერიტორია აჭარაც იგულისხმება ახლა, აი ამ სივრცეში ჩაიყარა საფუძველი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის. დიდი მადლობა ბატონ ნუგზარო, ხაზი გაუსვით ამ რეგიონის მნიშვნელობას, როგორც სახელმწიფოებრიობის საძირკვლე რეგიონის მნიშვნელობას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენ პასუხში ჩემი აზრით ის, რომ აქცენტი დასვით აი ამ
უამრავი კონფესიის და რელიგიის ერთად თავმოყრაზე და რაც თავარია, ასე ვთქვათ, ოსმალეთის იმპერიის და მუსლიმი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოების გავლენაზე ამ რეგიონში. ცნებია და არ უნდა დაგვიწყვეთ, ეს ძალიან საინტერესო ისტორიული ურთიერთობა და ბევრჯერ მოგვიწევს მგონი ამის ისა. მოდით აი სანამ ველის მაგალითის განხილვაზე გადავალთ, მანამდე აი თქვენ სიგჯში ძალიან კარგად არის აღწერილი, ვთქვათ, ის სიტუაცია, თუ როგორ გაჩდნენ კათოლიკეები ამ რეგიონში, პირველი კათოლიკეები, რომელ საუკუნეში გამოჩდნენ ამ რეგიონში და კიდევ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი დაკვირვება იმაზე, როგორ გაიყვნენ მართლმადიდებლები და კათოლიკეები, რომ ეს არ ყოფილა ვთქვათ ერთ მნიშვნელოვანი და ერთი კონკრეტული მომენტი, როცა ისინი გაიყვნენ სხვადასხვა კონფესიად და რაღაც ძალიან საინტერესო ურთიერთობა ყალიბდება ვთქვათ აი საქართველოში არსებულ ეკლესიასა და რომს შორის. და აი მოდით ამაზე გავამახვილოთ ყურადღება. როდის გამოჩდნენ აქ პირველი კათოლიკეები და როგორ მოხდა, ასე ვთქვათ, აღმოსავლურ და დასავლურ ტრადიციად გაყოფა აი ამ რეგიონში? Ну, მართლმადიდებლებისა და კათოლიკეების პასუხი ამ კითხვაზე ცხადია არ დაემთხვევა ერთმანეთს. კათოლიკეები ეხლა ამ შეკითხვაზე ასიგი პასუხებენ: ჩვენ ყოველთვის ვიყავით აქო. ანუ ჩვენ ვართო ერთიანი ეკლესიის მემკვიდრეები, ერთიანი კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიის, ანუ განუყოფელი ეკლესიის მემკვიდრეები. ისეთვე მემკვიდრეები ვართ, როგორც აი ის თემები, რომლებსაც მართლმადიდებელ ეკლესიებს უწოდებთ. ასევე ჩვენ ისეთმე უფლებები გვაქვს ამ მხარის საეკლესიო სივრცეში, როგორც მართლმადიდებლებსო. Ну, расაკვირველია, ეს არის რწმენა. მათი რწმენა ესა და ამაზე დავა კაცმა რომ თქვას შეუძლებელია. Თუ დავსვამთ ჩვენ ასე ვთქვათ, კითხვას ასე თუ დავსვამ კითხვას, რომის დღევანდელი ეკლესია არის თუ არა მემკვიდრე ერთიანი ეკლესიისა? ანუ რომის პაპს აქვს თუ არა უფლება იყოს იმ საყდარზე, რომელიც პეტრე პავლეს დაარსებული არის, პეტრე მოციქულის საყდარია უბრალოდ და პეტრესა და პავლეს ერთიანი შემოქმედება ეს ტაძარი, ხო? და იყოს ამ ტაძრის მემკვიდრე და ზის და ტახტი აქვს იქა, ხო? თუ ასე დავსვამთ საკითხს, რომ კათოლიკეები არ არიან მემკვიდრეები, სრულფასოვანი მემკვიდრეები აი იმ ერთიანი ეკლესიისა, მაშინ მათი მისამართითაც უნდა იქნას წამოყენებული პრეტენზიები. რომის კათოლიკეების მისამართითაც უნდა იქნას წამოყენებული ეს პრეტენზიები. რასაკვირველია, ეს მიგვიყვანს კომედიამდე. ხო, ასე რომ აქ კათოლიკეები სადა მართლმადიდებლების შეხედულებები ერთმანეთს ცხადია არ ემთხვევა. მოდით აი მართლმადიდებელთა შეხედულებების განვიხილოთ. თქვა თქვენ შეკითხვას, მაინც უნდა გავწეთ ახლა პასუხი. როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ კათოლიკობაზე, ჩვენი ხალხის და ჩვენი ტრადიციის გადასახედიდან იგულისხმება წირვა, ლოცვის და საეკლესიო ცხოვრების გარკვეული წესები. და აი ეს წესები ასოცირდება ლათინურ რიტუსთან, ანუ ლათინურ ტიბიკონთან. ხო? მაგალითად ავიღოთ დასავლეთ უკრაინა. დასავლეთ უკრაინაში ცხოვრობენ კათოლიკეები, რომლებიც ლოცულობენ რომის პაპზე და მიაჩნიათ მსოფლიო ეკლესიის მეთაურად რომის პაპი, ხო? მაგრამ მათი ცხოვრება, მათი ღვთისმსახურება, მათი ეკლესიის აქსესუარები, ასე ვთქვათ, ეკლესიის არქიტექტურა სრულიად მართლმადიდებლურია. სრულიად მართლმადიდებლურია, არაფრიდან განსხვავდება დანარჩენი მართლმადიდებელი ეკლესიის მსახურებისა და არქიტექტურული სტილისაგან. უკრაინაში მართლმადიდებლები მეტი არიან, კათოლიკე მგონი 10%-ია უკრაინაში, მაგრამ მათ შორის განსხვავება არ არის და გარეშე თვალი ვერ შეამჩნევს ვერაფერს, თუ კი წირვას არ დაესწრო და არ მოისმინა პაპის ხსენება წირვაზე. ხო, მაგრამ აი ასეთი ეკლესია მაინც როდის გაჩნდა, თქვენ მე მგონი ამას მეკითხებით, ხო? Ну, არ ვიცი ახლა დღეს შემორჩენილია თუ არა ის წარწერა, მაგრამ მარი ბროსებს დროს, როდესაც მარი ბროსე იქ ჩავიდა, მარი ბროსემ ნახა ახალციხეში წარწერა, კათოლიკური ეკლესიის წარწერა, რომლის შინაარსი ადასტურებდა, რომ
ასეთი ეკლესია რომში გაჩნდა, ახალციხეში გაჩნდა, აი ამ სტილის, ამ ლათინური წესის ეკლესია ახალციხეში გაჩნდა მე-13 საუკუნის მიწრულში და კონკრეტული თარიღიც კი არის იქ მითითებული და დაფიქსირებული აქვს მას. და თქვენს ჭიქშიც არის. გასაკვირველია, არ არის არაფერი გასაკვირი არ არის. ვინ შეიძლება ეჭვის ქვეშ დააყენოს ის, რომ კათოლიკე მისიონერები, ანუ უფრო სწორი იქნება ვთქვათ, რომის ლათინური წესის ეკლესიის მსახურები საქართველოს ტერიტორიაზე სწორედ მე-13 საუკუნეში შემოვიდნენ, მე-13 საუკუნის შუა წლებში, რუსუდანის დროს შემოვიდნენ. აი სხვათაშორის, რადგან აი ამ ხალხს დაერქვა მისიონერები, სწორედ ამიტომ მკვლევართა გარკვეული ნაწილი თვლის, რომ საქართველოსა და რომის ეკლესიებს შორის განხეთქილება მე-13 საუკუნეში მოხდა და არა 2 საუკუნით ადრე. ანუ თამარ მეფის დროს საქართველოში ეკლესია ჯერ კიდევ არ იყო გაყოფილი კათოლიკეებად და მართლმადიდებლებად. ამიტომაც არის ამ წიგნშიც არის, თქვენ მიაქცევდით ყურადღებას, რომ უდელები თვლიან, რომ ჩვენ თამარ მეფიდან მოვდივართ. ჩვენი ეკლესია საფუძველს თამარ მეფედან იღებს. თამარ მეფის სარწმუნოების მემკვიდრეები ვართ. Ну, ხალხური რწმენა და ხალხურ მეტყოლებაში ხშირად მოისმენთ ამას. ხშირად გაიგონებთ ამას. ასე რომ პასუხი მე მგონი ასეთია. ძალიან საინტერესო პასუხი არის და მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენს მენელს, რომ ეს საკითხები კიდევ უფრო დეტალურად ამ წიგში არის განხილული, ხო? იგივე მარი პროცეს ასე ვთქვათ, ცნობებით დაწვრილებით არის მოყვანილი. ბატონო ნუგზა, რო ამოვწუროთ ეს საკითხი. აი თქვენ წიგში ასევე აქცენტს ვამთ იმ საკითხზე, რომ საქართველოს ეკლესია, ცხეთის საკათალიკოსო და ქართველი სასულიერო პირები, არალათინური წესის სასულიერო პირები, დიდხანს ვთქვათ არავლენდნენ ძალიან ანტაგონისტურ დამოკიდებულებას რომის ეკლესიის მიმართ. და აი ხუთ პატრიარქთან ერთად, ხუთ უმაღლეს სასულიერო იერარქთან ერთად მოიხსენიებდნენ რომის პაპსაც, რომლის ეკლესიის მეთაურს. სწორად ხო? აი ეს რა მოვლენა გახლდათ? აი რა როგორი იყო საქართველოს თქვათ ეკლესიის ცენტრალური დომინანტი ეკლესიის პოზიცია? რატომ არ ქონდათ მათ ესეთი ასე ვთქვათ მტრული დამოკიდებულება რომის ეკლესიის მიმართ? აი რა პოლიტიკური თუ საეკლესიო კონტექსტი ქონდა ამას? ხო, ეს რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო საკითხი არის. აქ ლაპარაკი არის, რაც თქვენ ახსენეთ, ხუთი პატრიარქი, ამას ეწოდება პენტარქია, ანუ ლაპარაკია პენტარქიაზე, რაც გამოხატავს რწმენას, რომ სოფლიო ეკლესია ამ ქვეყნიად მდგმური, ამ ქვეყნის მდგმური სოფლიო ეკლესია, ასე ვთქვათ. დაყოფილი არის ხუთ ეკლესიად, ხუთ საეპისკოპოსო კათედრად. Ну, პირველ ადგილზე რომი დგას, მეორეზე დუჯერ იყო ალექსანდრია, შემდეგ კონსტანტინოპოლმა დაიკავა მეორე ადგილი და ალექსანდრია მესამეზე გავიდა, ну, შემდეგ ანტიოქია და ბოლოს იერუსალიმი. აი, თუ ქრისტიანი არ აღიარებს ამ ხუთ მთავრობას, პენტარქია ამას ნიშნავს, ხუთ მთავრობას, რომ წუთისოფელში მყოფი ეკლესია ხუთ საეპისკოპოსო კათედრად არის დაყოფილი მოციქულთა შესაბამისი მოციქულების მოციქულთა ხუთი მოციქულის სამოღვაწეო ადგილის და მისიონერო სივრცის მიხედვით, ასე ვთქვათ კი არა, ასე არა საკურველია, ხო, ის ქრისტიანი აღარ არის და ის ეკლესია ეს არის, რა ქვია, ეკლესიის მსახური აღარ არის და ერეშია და სხვადასხვა, როდესაც სომხებმა პირველად უარყვეს ეს პენტარქია და თქვეს, რომ ჩვენი ეკლესიაც ისეთივე ეკლესიაო, ისეთივე დამოუკიდებელი ეკლესიაო და ისეთივე ავტოკეფალურია თანამედროვე ენით რომ ვთქვათ, როგორიც დანარჩენი ხუთი საეპისკოპოსო კონსტანტინოპოლის საეკლესიო კრებამ, აი ეს პოზიცია სომხებისა მე-5 საუკუნეში მავრიკ იმპერატორის დროს მონათლა ერესად და ფაქტიურად იმის შემდეგ მოხდა სომხეთის, უფრო სწორად სომხური, ამის შემდეგ დაერქვა მას სომხური, მანამდე სომხეთის ეკლესია იყო და ამის შემდეგ დაერქვა სომხური ეკლესია, რადგან ჩამოშორდა ეს ეკლესია, ჩამოშორდა აი ხუთ საეპისკოპოსოს, ხუთმა საეპისკოპოსომ პენტარქიამ,
მოიკვეთა სომხეთის ეკლესიას. რომელსაც შემდეგ ეს ხო, მაგრამ აი ეს მართლმადიდებლური და კათოლიკური ეკლესიები რო გაიყო, ბევრი აღმოსავლეთში ხო აღარ აღიარებდა ამ პენტარქიას და თავის გზას დაადგა. აი საქართველოში მაინც შენარჩუნებული იყო ეს ის, აი ეს არის ნიშნული. გაყოფა დაიწყო მე-9 საუკუნიდან პატრიარქ ფოტიისა და ეგნატეს დროიდან. პატრიარქები იყვნენ აქ და ის კიდევ ნიკოლოზი იყო რომში. აი ამათ შორის მოხდა განხეთქილება. Ну, რა თქმა უნდა, ვერ გამოურიცხავთ დოგმატურ საკითხებს, მაგრამ თავარი და არსებითი იყო მიწების საკითხი, თქვენ წარმოიდგინეთ. როგორ უნდა განაწილებულიყო ეს ხუთ სოფლიო დანაწილებულია ხუთ საეკლესიო ერთეულად, ხო? და საზღურები როგორ უნდა დადგენილიყო? მაგალითად, ბულგარეთი ვის ეკუთვნოდა? ვინ უნდა დაპატრონებოდა ამ ხუთი საპატრიარქოდან ბულგარეთს და ვისი სამისიონერო ველი უნდა ყოფილიყო ბულგარეთი? ხო, ბულგარეთი გააქრისტიანა კონსტანტინოპოლმა, მაგრამ რომი თვლიდა, რომ კონსტანტინოპოლი ჩავარდნილია ერეში. ეს ერესები კი არ იგულისხმება, რა ქვია, მართლმადიდებლობის და კათოლიკობის ძველი ერესები, იმიტომ რომ კონსტანტინოპოლის ტახტზე ერთმანეთს ცვლიდნენ მართლმადიდებელი და ერეტიკოსი პატრიარქები. ხო და ამიტომ რომმა გამოაცხადა პრეტენზია აი ამ ტერიტორიაზე, რადგან იმ დროს ხატმებრძოლობა იყო. ძალიან გაბრტყოვნებული რომმა გამოაცხადა ეს მიმართულება ერესად და შემდეგ კონსტანტინოპოლის ორმა საეკლესიო კრებამ, ერთმა სოფლიომ და მეორე ადგილობრივმა კრებამ, მე-7 სოფლიო საეკლესიო კრებამ დაუჭირა მხარი რომის პოზიციას და ეს მოვლენა ხათთან ბრძოლობა, ნუ ანამდე კიდევ სხვა ერესები გამოაცხადა, სხვა მიმართულებები, სხვა სიახლეები ეკლესიაში გამოცხადებული იქნა ერესად. ეს ერთი საკითხი. მეორე იყო ნაციონალიზმის საკითხი, ბერძნული ნაციონალიზმის საკითხი და რომელიც მდგომარეობდა ამაში მდგომარეობდა, რომ სარწმუნოება, ეკლესია და ეროვნება გადაჯაჭულია ერთმანეთს. და დაისვა საკითხი ასე. იტალიაში რომ ცხოვრობენ ბერძნები, რომლებსაც აქვთ ბერძნული ენა და ბერძნული ტიპიკონი, ლათინური ტიპიკონი სხვა იყო, ბერძნული ტიპიკონი სხვა იყო, სომხური სხვა იყო და კიდევ რამდენიმე ტიპიკონი არსებობდა, ბევრი არა, მაგრამ რამდენიმე. ერთ-ერთი სომხური იყო. ხო და აი ის ბერძნულ ტიპიკონიანი, ბერძნული ტიპიკონის მიმდევარი ბერძნები, რომლებიც იტალიაში ცხოვრობდნენ, ვის იურისდიქციაში უნდა ყოფილიყვნენ? ეს არის სხვათაშორის, ეს არის ის, რასაც დღეს ფილეტიზმს უწოდებენ. ანუ ეკლესიების ეროვნებების მიხედვით დაყოფათ. ეხლა ფილეტური არის, მაგალითად, ეხლა ცოტა შეიძლება გადახვევა მოგიხდეს თემიდან, მაგრამ ფილეტიზმია ის, რაც ევროპაში მართლმადიდებლურ სივრცეში, დასავლეთ ევროპის მართლმადიდებლურ სივრცეში ხდება. მაგალითად, პარიზში მართლმადიდებელი ეკლესია დაყოფილი არის სადღაც, რა ვიცი, 9 ეკლესიად, თითქმის 9 ეკლესია. ეროვნულ ეკლესიებს, ეროვნულის მიხედვით, მათ შორის არის ქართული. ქართული ეკლესია, ის უკვე ქართულია. და არა საქართველოსი. და არა საქართველოსი, ხო, ქართულია ის. საქართველოსი იგულისხმება საქართველოს ტერიტორიაზე რაც არის. იქ საეკლესიო განაწესის მიხედვით იქ მართლმადიდებელი ეკლესია, ქართული იქნება, ფრანგული იქნება, თუ რა იქნება. ფილოსოფიის პრანგობიც არიან მართლმადიდებლები. ხო? ყველა უნდა დაექვემდებაროს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს, ანუ სოფლიო საპატრიარქოს წარმომადგენელს ეკა. იქ არის თეატრის მიტროპოლიტი, დღეს მგონი გალის მიტროპოლიტია და აი მაგალითად ძველი ქართული ეკლესია ემიგრანტების მიერ დაარსებული ექვემდებარება სწორედ გალის მართლმადიდებელ ეპისკოპოს. მაშინ როდესაც ახალი ეკლესია, ახალი დაარსებული ეკლესია ექვემდებარება თბილისის მცხეთის წარმომადგენელს იქ, რომელიც არ ვიცი ახლა იარაჯულია თუ რომელი ეპისკოპოსია, მოკლედ იქ არ ვიცი ახლა. თუ სამი ეპისკოპოსი. გონი აブラამს ეკუთვნილება დასავლეთ ევროპის ეპარქიადია. არა, დასავლეთს არ, რამდენიმეა იქ, ორი ეპისკოპოსი, სამი ეპისკოპოსია მთელ დასავლეთ ევროპაში. ხო და იქ თალკი რუსებს თალკი აქვთ, რუმინელებს თალკი აქვთ. ხო, ასე რომ ეკლესია დაყოფილია, აი ეს ერთ-ერთი მოტივი ეს იყო და სხვათაშორის სახელებიც ისე განაწილდა. არა, მართლმადიდებლებს ორიენტაცია აქვთ ძველ დოგმებზე, ჭეშმარიტებაზე, სარწმუნოების სიწმინდეზე აქვს. რომი ყოველდღე ამახვილებს კათოლიკეობაზე. საყოველთაო.
საყოველთაობაზე. Თუმცა კათოლიკები მართლმადიდებლებიც კათოლიკეები არიან. ისევ როგორც კათოლიკეები, ასევე მართლმადიდებლები არიან. მათი შეგნებით, მაგალითად სულხან საბა, რომელმაც მიიღო კათოლიკეობა, ხო, კათოლიკობა თავის თავს უწოდებდა მართლმადიდებლებს, ჭეშმარიტ მართლმადიდებლებს და მე რომშიო, იმიტომ ჩავედიო, რადგან მართლმადიდებლობის წყაროს ვეძიებდიო, მართლმადიდებლობის სიწმინდის შენარჩუნება მინდოდაო და რომის პაპმაც იმიტომ დამლოცაო მეო, რომ მართლმადიდებლობის მსახური ყოფილიყავი საქართველოსიო და მითხრაო, რომ შენი იმედი მაქვს, რომ მართლმადიდებლობას დაიცაო. და მან შემოიღო ასეთი ტერმინი: მართლმადიდებელი კათოლიკე, ან კათოლიკე მართლმადიდებელი. ძალიან საინტერესო ტერმინია და აი რო დაუბრუნდეთ ისე, ხო, და აი რო დაუბრუნდეთ იმ ეპოქაში, აი იმ ეპოქაში რო დაუბრუნდეთ, ხო, უკვე სოფლიოში ეს განხეთქილება მოხდა, გაიყო ეკლესია აღმოსავლეთ და დასავლეთ ეკლესიებად, მაგრამ აი საქართველოში მაინც მოიხსენიებენ რომის პაპს. რატო? ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი, რომელიც განხილული გაქვთ წინალე. საინტერესო საკითხია ესა. აი მაგალითად, ავიღოთ ათონის მთა. აი ეს მაგალითი ჩვენ გაგვცემს ამაზე პასუხს. და რასაკვირველია ბიზანტიისა და საქართველოს იმდროინდელი ურთიერთობა. Ну ეს ის პერიოდია, როდესაც საქართველოში დაიწყო ბრძოლა ერთი მხრივ კონსტანტინოპოლის, ანუ ბიზანტიის პოლიტიკური სივრციდან გამოსვლისათვის და მეორე მხრივ კიდევ ირანის პოლიტიკური სივრციდან გამოსვლისათვის. Ну მაშინ ირანს უკვე პოზიციები აღარ ჰქონდა, ირანი ასოცირდებოდა არაბეთთან, ხო, დრო არაბეთი იყო გაბატონებული მაშინ და აი ამ ორი პოლიტიკური სივრციდან გამოსვლისათვის დაიწყო ბრძოლა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, სწორედ 19 საუკუნის მიწურულიდან და 10 საუკუნეში გააქტიურდა და 11 საუკუნის დასაწყისში უკვე გიორგი პირველის დროს დაგვირგვინდა ეს საქართველოს გაერთიანებით და დავით აღმაშენებელმა რომ თბილისი აიღო ეს. ეს ყველაფერი მიმდინარეობდა ბიზანტიასთან დაპირისპირების და საშინელი დაპირისპირების ფონზე. ეხლა ათონი რომ ვახსენე, ეს ყველაზე კარგად ჩანს ათონის ივერთა მონასტერის მაგალითზე. ეხლა მოგეხსენებათ, რა დღეში აგდებდნენ ბერძნები ქართველებს. Ну, ამის მიზეზად ალბათ ისევ და ისევ საეკლესიო ნაციონალიზმი უნდა ჩაითვალოს. არ ვიცი, მგონი არც მიხსენებია ჯერ საეკლესიო ნაციონალიზმი. Ара და მიზეზი რომსა და დასავლეთ შორის სარწმუნოებრივი რომსა და უკვე დასავლეთ კი რომსა და კონსტანტინოპოლ შორის, ანუ აღმოსავლეთისა და დასავლეთის ეკლესიებს შორის განხეთქილებისა, ძირითადად გახლავთ სწორედ მართლმადიდებლური ნაციონალიზმი. და აი ბერძნების ნაციონალიზმი იყო სწორედ ის მიზეზი, რის გამოც ბერძნები ქართველებს, არაბერძნებს და კონკრეტულად ქართველებს და რატომღაც განსაკუთრებით ქართველებს ავიწროებდნენ ათონის მთაზე. იმდენად ავიწროებდნენ, რომ ათონის მთის წარმომადგენლები იძულებული გახდნენ დაეწყევლათ ის წინამძღვარი ამ მონასტრისა, რომელიც ბერძნებს შემოუშვებდა ამ მონასტერში, როგორც ღვთისმსახურებს. ეს რასაკვირველია შემზარავი ფაქტია. ხო, წევლი იმის გამო, რომ ეროვნების მიხედვით დაახარისხონ სამონასტრო სქემის, სამონასტრო მსახურების მსურველები, ხო? რასაკვირველია, მაგრამ ახლა ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. ჩვენ ათონელების ცხოვრებაში ხვდებით შემზარავ ძალადობას ბერძნების მხრიდან. ხო და არ არის გასაკვირი ამის შემდეგ, რომ აი ამ დისკუსიებში ქართველებმა დაიჭირეს რომაელების მხარე. ეს ჯერ კიდევ მოხდა ექვთიმე მთაწმინდელის დროს, ანუ 10 საუკუნეში, როდესაც ლათინები მოვიდნენ ათონის მთაზე. ბერძნებმა ცივათ მიიღეს, ძალიან ცივათ მიიღეს ბერძნებმა. ქართველებმა კი გულში ჩაიხუტეს და იმის მიუხედავად, რომ ქართველებსა და ლათინებს ერთმანეთის არ ესმოდათ, მათ წინამძღვრებს, ერთად წინამძღვრებს თუ არა გამორჩეულ ბერებს, ლეონი იყო იქ იმათი მხრიდან და აქედან კიდევ გაბრიელ სალოსი, აი თორნიკერის თავს რომ აქვს გამოყვანილი, აი მათ შეეძლოთ თურმე დაუსრულებლად თელი დღის განმავლობაში ელაპარაკათ საღვთო და სულიერ საკითხებზე. მაშინ ეს ხდება, მაშინ აი პატრიარქ ფოტიოსის
ფოტიოსის ამბავი ახალი არის და აი სქიზმა დაწყებულია ჯერ კიდევ დაწყებულია ის ამ დროს დაიწყო სწორედ სქიზმა და აი ამ სქიზმის დროს აი ასე საზეიმოდ აღიარებს ქართველი ჰაგიოგრაფი იმ ფაქტს რომ ქართველები და ბერძნები ვერ უგებდნენ ერთმანეთს, ბერძნები შეაგროვდნენ ქართველებს და ქართველებსა და ლათინებს შორის ასეთი სულიერი ერთობა და სულიერი კავშირი იყო. მაშინ როდესაც ბერძნები ლათინებს გაყრას უპირებდნენ იმიდან და გაყარეს კიდეც იმის გამო რომ თქვენო მწალებლები ხართო. ეს ხდება დიდი სქიზმის საბოლოო გაფორმების დროს. მე დიდი სქიზმა როცა მოხდა 1054 წელს დიდი სქიზმა როცა მოხდა, აი ამ დროს არის სწორედ გიორგი მთაწმინდელი იქა. რომში და გიორგი მთაწმინდელმა აღიარა პირდაპირ აღიარა რომის საყდრის, ასე ვთქვათ, უპირატესობა სიწმინდის, ჭეშმარიტების დაცვის საკითხში. ხო, იქ აღმოსავლეთში 1000 წვალება შემოვიდაო, ხოლო რომაელებმაო, როდესაც ერთხელ აღიარესო ჭეშმარიტებო, ნუ იქ ნაკონი ხა ერთხელ იწამეს ღმერთიო, არასდროს არ გადაუხვევიათ არც მარჯვნივ და არც მარცხნივო. Ну, мере лапаракия კიდევ იქ როგორ უნდა ვწიროთ, იქ არაჩვეულებრივ მას აყალიბებს ასამ წირვალოცვის ტრადიციასთან დაკავშირებით, უბრალოდ ზიარების წესთან დაკავშირებით, იქ ხმიადით უნდა იწიროს, თუ უნდა იწიროს აფუებული პურით. Да, амбопс то рам айзулао აღმოსავლეთიო რომ აფუებული პური შემოეღო ზიარებაშიო. აიძულაო ბევრმა რამემო, იმიტომ რომ ერესიო ერეტიკული ისინი შემოვიდაო აქ მოძღრებებიო, რომლებიც უარყოფდნენო იესო ქრისტეს ადამიანურ ბუნებასო, ხო? დასავლეთშიო ეს პრობლემა არ იყო და ამიტომ სწირავენო ისინი ისევო, როგორც მოციქულებმა სწირესო. ანუ ხმიადითო. უფუარი პური სწირავენო. ხო, მე ახლა ხაზი უნდა გავუსვათ კიდევ იმას, რომ ეს განხეთქილება ერთბაშად არ მოხდა რა ყველა ეკლესიას და ყველა ნუ ერთბაშად არ ასე ვთქვათ არ დათანხმებიან ამ განხეთქილებას. განხეთქილება ნიშნავს ლოცვითი კავშირის გაწყვეტას და ლოცვითი კავშირი ერთბაშად არ გაწყვეტილა. ეს ლოცვითი კავშირი გითხანს გრძელდებოდა. მე-12 საუკუნეში ბევრი ეკლესია დასავლეთში არ ემხრობოდა იმას ამ რა ქვია სქიზმას. სქიზმის კონსტანტინოპოლის განაჩენს, კონსტანტინოპოლის დადგენილებას და ამბობენ კიდეც და ალბათ სამართლიანად ამბობენ ისტორიკოსები, რომ ასე იგი საბოლოო განხეთქილება რომისა და აღმოსავლეთის ეკლესიებს შორის მოხდა კონსტანტინოპოლის რომაელების ჯვაროსნებისაგან აღების დროს. ასე იგი ეს არის 1205 წელია, მგონი. 1205 წელს, აი როდესაც ჯვაროსნებმა უბრალოდ არ ვიცი გენუელმა თუ იმიტომ დაპირისპირებული იყვნენ გენუელები და მაჯვაროსნები და იქ გენუელებმა აიღეს გენუელებმა და ძალიან ძიმე შედეგები მოიტანა ამან. ძალიან ძიმე შედეგები მოიტანა და შეიძლება ამის გავლენაც არის რომ საქართველოს ეკლესია სწორედ მე-13 საუკუნის შუა წლებიდან აღიქვამს რომს სხვა ეკლესიად. სხვა კონფესია და არა მანამდე ეს ძალიან და საჭირო მისიონერების შემოსვლა. თორე მანამდე ერთიანობის დროს არავინ არ აქცევდა ყურადღებას რიტუალებს. ანუ წესებს. ლათინური ტიპიკონი იქნებოდა, ბერძნული ტიპიკონი იქნებოდა, სომხური თუ კოპტური და კიდევ ასირიულ ქალდეური, ხო? არავინ ამას ყურადღებას არ აქცევდა. აი შემდეგ დაიწყეს ამი ასე ყურადღების გამახვილება და ეს იყო მიზეზი, რომ შემდეგ ლათინებმა დაიწყეს მისიონერული მოღვაწეობა აღმოსავლეთის სხვადასხვა საეკლესიო ველებზე. ხო, და აი მე-13 საუკუნიდან იწყება. ეხლა იქ მესხეთში რასაკვირველია, სწორხაზოვნად არ მიმდინარეობდა აი ამ რომაული კათოლიკეობის განვითარება. იქ შემოვიდა შემდეგ სომხური კათოლიკეობა შემოვიდა. და დიდი ეს დიდი პრობლემა. და ბატონო გზართ. დიახ, აი თქვენს წიგში ერთ აი მართლა ქრესტომათიული მაგალითია ისეთი ძალიან სანიმუშო და ბევრ პრობლემას რო ფარდას ხდის და წარმოაჩენს, ესეთი მაგალითი არის სოფელ ველის მაგალითი, ხო? დიახ, აი სოფელ ველში ჩვენ ნახეთ რომ თქვა კათოლიკე რომის პაპის უპირატესობას აღიარებენ, რომის პაპს ემორჩილებიან იქ მყოფი ქრისტიანები, მაგრამ ხვდებით იქ სხვადასხვა ტიპიკონით.
მსახურებას, ხო, ღვთისმსახურების აღსრულება სხვადასხვა ტიპიკონის მიხედვით. უელსში ჩვენ ვხედავთ რომის პაპის უპირატესობის ამღიარებელ ქრისტიანებს, რომლებიც სომხური წესით აღავლენენ წირვა-ლოცვას, ლათინური წესით აღავლენენ წირვა-ლოცვას და ძალიან საინტერესო მაგალითია, აი უკრაინული ეკლესია რო ახსენეთ, იმის მსგავსად, აი ბერძნული წესით, ანუ მართლმადიდებლური ქართულადაც კი გაქვთ ხანდახან მოხსენიებული თქვენ. აი მოდით ეს სოფელ ველის მაგალითზე განვიხილოთ. აი რა პრობლემებს, რა წინააღმდეგობებს წარმოქმნიდა ხოლმე ეს სხვადასხვა ტიპიკონის არსებობა და თქვათ რა მოვლენებს წაახალისებდა ხოლმე ესეთი ტიპიკონის მიხედვით დაქუცმაცებულობა ქრისტიანული თემისა. აი ერთი სოფლის ველის მაგალითზე რომ თქვათ ეს საკითხი. ხო, ეს რასაკვირველია ძალიან მძიმე პრობლემა არის ნებისმიერ ეკლესიაში და მათ შორის როგორც ჩანს რომის ეკლესიაში და არა მარტო იყო ეს პრობლემა მძიმე, დღესაც მძიმე პრობლემაა. დღესაც მძიმე პრობლემა, ამიტომაც არის რომ საქართველოში ფაქტიურად კათოლიკეებს ყავთ ორი ეპისკოპოსი. ერთი ლათინური და ასირიულ ქალდეური წესის კათოლიკეებისათვის, მეორე სომხური წესის კათოლიკეებისათვის. ერთი ეპისკოპოსი ის თბილისში, მეორე ეპისკოპოსი ის გიუმრში, სომხეთში და მის დაქვემდებარებაში შედის ის სომხური ეკლესიები საქართველოში, რომელიც სომხური წესით წირავს და ცხოვრობს სომხური წესით, რომლის ტიპიკონი არის სომხური წესი. ეს რაღაცა იმის ტოლფასი არის, როგორც მართლმადიდებლური ნაციონალიზმი რომ ვახსენე, ამ ნაციონალების მიხედვით, ერების მიხედვით დაყოფა, თუ იქ ერებს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, აქ კიდევ ტიპიკონს ექცევა რაღაც ესეთი ყურადღება. მიუხედავად იმისა, რომ რომი ამას არ აღიარებს და უარყოფს. რასაკვირველია, უარყოფს, იმიტომ ეს იგიდანაც ჩანს, რომ ნებისმიერი ტიპიკონის ეკლესიები შედის რომის იურისდიქციაში და აღიარებს თავის იურისდიქციად და მფარველობს მათ და ფინანსურ დახმარებას არაკლებს, ნუ სულიერი რასაკვირველია თავისთავად ცხადია, ხო? მაგრამ ხო იტანს ამას. მაგრამ ესი ატანა როგორ ჩანს რაღაცის ფასად უჯდება მას. პრობლემა არის თვითონ საზოგადოების ადამიანების მორწმუნეების ცნობიერებაში, რადგან მორწმუნე გარეგნულ მხარეს, სარწმუნოების გარეგნულ მხარეს იმაზე მეტ მნიშვნელობას ანიჭებს, რასაც უნდა ანიჭებდეს. ეს იგი, რაც შეეფერება და რაც მოეთხოვება, იმაზე მეტ მნიშვნელობას ანიჭებს. ეს პრობლემა არახალია, ეს ყველაფერში ჩანს, მაგალითად კალენდრის საკითხში ჩანს ესა. თქვენი საყვარელი საკითხი. კი ბატონო, კალენდრის საკითხში ჩანს და ყველაფერში ჩანს. გარეგანი და ამან გამოიწვია მოგეხსენებათ რა, რუსეთში გამოიწვია, რაც გამოიწვია, ბლამის დახოცეს რუსმა მართლმადიდებლებმა ერთმანეთი და წარმოიშვა იქ, ნუ რასკოლი და რასკოლის შედეგი არის ის სტაროველები. როგორ უნდა გადავიწეროთ პირჯვარი? ორი თითით უნდა გადავიწეროთ პირჯვარი? თუ სამი თითი? მოდით ველში დავბრუნდეთ. აი ველში რა ხდებოდა? ველში რა ხდება? ეს ველი ძალიან საინტერესო სოფელია თავისი ისტორიით. ყველაფრით საინტერესო სოფელია. ჩემთვის როგორც ფილოლოგისთვის მაგალითად ეს სოფელი საინტერესოა იმ დოკუმენტური მასალით, იმ წერილობითი დოკუმენტური მასალით, რომელიც აი იქ არის შექმნილი. მაგალითად განცხადებები, მიმართვები, აღსნაგანმარტებები, გულისწუხილი რაც ქაღალდზეა დაფიქსირებული და ეს არის მე-17-18 საუკუნეების ენა. მაშინ როდესაც ეს სოფელი მოქცეულია ენობრივად არაქართულ გარემოში, ნუ ენობრივადაც და პოლიტიკურადაც და ყველანაირად, ხო? ოსმალეთის შემადგენელი ნაწილია. თანაც მოწყვეტილი იმას ჩოულივ ახალციხის მხარეს მოწყვეტილი და ცოტა სამხრეთით არის. გეოგრაფიულადაც მოკლედ იზოლირებულია ამ ქართული სირთულე. არსად გარშემო არც კათოლიკეები ცხოვრობენ, არც მართლმადიდებლები და არაფერი. და არის ერთი სოფელი, ახლა ვერ ვიტყვით პატარა სოფელიო, მაგრამ არც იმხელა სოფელი არ არის. ხო და ამ სოფელში და შიგნით ესეთი ამბები თუხტუხე. მართლმადიდებლობა შეინარჩუნა. ახლა ეს მართლმადიდებლები ვის ექვემდებარებიან? იქაური მართლმადიდებლები. რასაკვირველია, ექვემდებარებიან კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. ნუ საქართველოსთან კავშირი გაწყვეტილია, იმიტომ რომ საქართველო და თურქეთი ერთმანეთთან მტრულად არიან განწყობილი და თურქეთი არ აღიარებს
საქართველოს ეპისკოპოსის ასე ვთქვათ გავლენას, იურისდიქციას და არაძლებს არ მისცემს მაინც საშუალებას. ეხლა ჩვენ არ ვიცით ეხლა ჰქონდათ თუ არა ქართველეთს მცდელობა, რომ შეენარჩუნებინათ იქ ეპარქია, ანუ მცხეთა თბილისის საპატრიარქოს ჰქონდა თუ არა ამის მცდელობა, ამის დოკუმენტური მასალა ჩვენ არ აქვს, მაგრამ ნუ ბუნებრივია ექნებოდათ, მაგრამ შეუძლებელი იყო. კონსტანტინოპოლი კი რომის თურქები აღიარებენ კონსტანტინოპოლის იმათ, მე თვითონ თურქეთის ტერიტორიაზე რომელი მართლმადიდებელი ცხოვრობს. აღიარებენ კი არა, ფაქტობრივად სულთანს ემორჩილებ მისი გავლენის ქვეშ იყო და აღიარებენ. კონსტანტინოპოლის პატრიარქეს ის არის ესა. ხო, მაგრამ კონსტანტინოპოლის პატრიარქთან, ხო, ჯერ ერთი კონსტანტინოპოლის პატრიარქთან იმდროინდელ პირობებში კონტაქტის შენარჩუნება ძალიან რთული არის. დრო იქიდან რომ კონსტანტინოპოლში ჩახვიდე, ამისთვის საჭირო არის თვენახევარი. თვენახევარი კი არა, ორი თვე. თუ მეტი არა. ორი თვეა საჭირო. ახლა იქიდან რომ წერილს გაგზავნიან, ჩავა კონსტანტინოპოლში, იქიდან გამოგზავნიან წერილს, რა სირთულეები ექნება წარმოება. აი მანუჩარის და ყვარყვარეს მოგზაურობაზე რომ წერთ, იქ თქვენ გიწერიათ რომ ორი თვე დაჭირდათ კონსტანტინოპოლში ჩასასვლელად. ხო და ეს ერთი საკითხი. მეორე კონსტანტინოპოლის, უკაცრავად კონსტანტინოპოლ, ხო, თურქეთის ხელისუფ სულთანი რომ ახსენე, თქვა, სულთანს ძალიან ცუდი დამოკიდებულება აქვს კონსტანტინოპოლის პატრიარქთან. შედარებით კარგი დამოკიდებულება აქვს სომხეთის პატრიარქთან. ამიტომ საქმე საქმეზე რომ მიდგება, ვერ ვიტყვით რომ ძალიან კაი დამოკიდებულება სომხეთის პატრიარქთან, უბრალოდ სომხური ეკლესიის პატრიარქებთან. სომხური ეკლესიის პატრიარქ მარტო ერთი პატრიარქი. მაგრამ ურჩევნია. მაგრამ ურჩევნია, ის ურჩენია. სომხე გასაგებია თუ რატომაც გასაგებია, იმიტომ რომ კონსტანტინოპოლის პატრიარქი მეტ ინტერესს იჩენს დასავლეთ ევროპისადმი. იქ უნიის საკითხი რომ იყო კონსტანტინოპოლის საპატრიარქო, მაშინ უნია აღიარა. ფლორენციაში. კი, ფლორენციაში აღიარა, უნია აღიარა. ამას დაუპირისპირდნენ მე რიგითი მორწმუნეები. რამდენიმე ეპისკოპოსი, ცოტა ეპისკოპოსი დაუპირ, მაგრამ უმეტესობა უნიის მხარეზე იყო. ეს ის დრო არის, როდესაც თურქები შემოდიან იქ და თურქებმა თავიდანვე მოღალატეთ აღიქვეს. მოღალატეთ თუ მტრად, ნუ რა მოღალატესე ალაპარაკი იქ შემოიჭრენ ისინი და მოღალატე კი არა, მტრად აღიქვეს. მართმადიდებლები, ვიქაური მართმადიდებლები და სომხებთან რატომღაც არ ქონდათ მაშინ იმ პერიოდში თურქებს ასეთი დამოკიდებულება. კარგი დამოკიდებულება ქონდათ. ამიტომ სახელმწიფო ახალისებდა, ასე ვთქვათ, მას სომხეთის. ეხა რაქნას ველში მცხოვრებმა ქრისტიანებმა რაქნა. სომხეთში შემოვიდა კათოლიკობა. შემოვიდა კათოლიკობა ადგილობრივ ტრადიციებზე დაყრდნობით, ეს არის. ხო და აი ეხა ველმა ველის მცხოვრებლებმა რაქნან. კონსტანტინოპოლის პატრიარქი შევიწროვებულია, თან შორს არის სომხებს და უფრო მეტი უპირატესობა აქვთ. თვითონ ქართულ მხარეს მოწყვეტილები არიან. აი როგორ იცხოვრონ ქრისტიანულად და სხვათა შორის ველის ისტორია არის ერთადერთი ისტორია სოფლისა, რომელმაც მიიღო კათოლიკეობა და რა გაგებით, ყველა ბერმა სოფელმა მიიღო ეს კათოლიკეობა, ნუ ამ გაგებით გეუბნებით კათოლიკეობას რომთან დაქვემდებარების თვალსაზრისით. ხო, ერთადერთი, სადაც ხელის გულზე გვაქვს ფაქტიურად ყველაფერი. როდის, ვის მიერ? ხო და აი ეგა საინტერესო, როდის და რა სავარია, რა პრობლემები ჰქონდათ? ნუ რა თქმა უნდა, ძირითადად ტიბიკონის საკითხთან დაკავშირებით, ხო? აი იქ მოდით ჯერ როდის დაიწყოს და რა პირობებში ეს თქვათ, ხო? ხო, ეს არის ერთადერთი დოკუმენტური მასალა გვაქვს ჩვენ. ველის მაგალითზე თუ როგორ მოხდა, როგორ მოხდა? არის სოფელი ველი, აი ამ ოაზისათ არის ამ ისლამურ სამყაროში, ისლამურ გარემოცვაში ერთად. ყავთ მართმადიდებელი მოხუცი კაცი. ამ მოხუცმა კაცმა გაიცნო კათოლიკე მღვდელი. კათოლიკმა მღვდელმა გააცნო რომის ეკლესია და იმდენად მოიხიბლა ამ რომის ეკლესიის წესებით, რომის ეკლესიის სულიერებით და ხო რომ გაუჩნდა იმედი, რომ და რწმენა ჩაესახა, რომ უკეთესი იქნება თუ სოფელი დაექვემდებარება არა კონსტანტინოპოლის პატრიარქს, არამედ რომს დაექვემდებარება. ოღონდ რასაკვირველია, თუ ის დარჩება, ეს მღვდელი დარჩება იქ მღვდლად და რასაკვირველია დარჩება, მაშინ რა თქმა უნდა უნდა სწიროს მან იმ ტიბიკონით, რომელი ტიბიკონით მას აქვს და რაც ხალხმა იცის
და ხალხს რაში მოუნდებოდა ეხლა ტიპიკონის გამოცვლა. ამ ტიპიკონზე იყო შეჩეული. ამ ტიპიკონზე იყო. სანამ კი გახდა ეს მოდელი, მოდელმა აღიარა კათოლიკეობა აღიარა, ნუ მოხუცი კაცია და დაისვა საკითხი, რომ გაგრძელებულიყო ამ ტიპიკონით წირვა ლოცვა, მაგრამ ამისათვის საჭირო იყო ორი პირობის დაკმაყოფილება. ერთი ყოფილიყო ადამიანი, ანუ სამღვდელო ხარისხის კანდიდატი, კათოლიკე და მეორე ბერძნული ტიპიკონის მწოდნე. ეს ძალიან მძიმე პრობლემა იყო, იმიტომ რომ ის ერთადერთი მღვდელი იყო. იმ სოფელში კი არა, აი იმ პატარა იმ რაიონში, ასე ვთქვათ, ახო ერთადერთი მღვდელი იყო, რომელსაც შეეძლო ეს ორი პირობის დაკმაყოფილება. იყო მართლმადებელი და გახდა უკვე კათოლიკე და მისი მშობლიური ესე ვთქვით წერვა ლოცვის წესი არის ბერძნული, ბერძნულ მართლმადიდებლური. მაგრამ როდესაც ეს გარდაიცვალა, ეს კაცი გარდაიცვალა, ხო? აქ ერთმანეთს დაეჯახნენ, ნუ ჯერთი დაისვა საკითხი, რომ ესწავლათ, განესწავლებთ, ხო, ანუ მოემზადებინათ, მოემზადებინათ. გაუშვეს ორი ახალგაზრდა რომში. ახალგაზრდები და გაუშვეს რომში აღმოსავლური კოლეგიუმში, გასას ეს აღმოსავლური კოლეგიუმი არის, სწორედ ეს ბერძნული კოლეგიუმია, ბერძნულ კათოლიკური კოლეგიუმია და იქ უნდა განსწავლულიყვნენ. ახლა წარმოიდგინეთ, სანამდე ესენი რომში ჩავიდოდნენ, მერე იქ ისწავლიდნენ, მერე ჩამოვიდოდნენ, მერე აკურთხებდნენ, რამდენი დრო გავიდოდა და ამასობაში ამ კათოლიკეებმა და მათ რა ქვია სომხებმა დახოცეს იქ ერთმანეთი. ხო, მერე ამასობაში მოხდა გასაგები ამბები, მოხდა შემოვიდნენ რუსები იქ ახალციხეში, აიღეს ახალციხე, ამის შემდეგ კონსტანტინოპოლს, კონსტანტინოპოლი კი არა, ხო, აიღეს ახალციხე. ამის გამო ველში ქრისტიანების ცხოვრება გახდა ძალიან მძიმე, იმიტომ რომ თურქები ძალიან აგრესიულები გახდნენ ქრისტიანების მიმართ. პოტენციურ მოკავშირეებს ხედავდნენ. კონკრეტულად არ ვიცით, მაგრამ როგორც ჩანს ამ ველელებმა იმ დროს რაღაც სიმპათიები გამოამჟღავნეს აი ამ რუსების მიმართ. იმიტომ რომ იმედები ჰქონდათ, რომ შემოვლენ რუსები, აიღებენ ახლა ამ ხარის, თურქეთს აიღებენ და ჩვენც გვეშველება. ნუ მართლმადიდებლებსაც ეშველებათ და ჩვენც გვეშველებათ. ხო, იქ ნახავთ თქვენ რა პრობლემები ჰქონდათ, რომ იქ კათოლიკე მღვდელმა ღორები დაიყენა და ღორების ფერმა ამის გამო ატეხეს ერთი ამბავი და 12 საათის განმავლობაში დაატოვებინეს და დარჩნენ, ხო, დაატოვებინეს თანამდებობა, თანამდებობა კი არა, ადგილი. და საბოლოოდ რომელმა ტიპიკონმა გამოიმარჯვა ამ ველში და დაიმკვიდრა ადგილი, ესა საინტერესო, სომხურმა, ბიზანტიურმა თუ აი ლათინურმა წესით? როდესაც ახალციხის აღების შემდეგ, ანუ 1828 წლის შემდეგ, ამ ტერიტორიაზე, სოფელ ველში კონკრეტულად, ქრისტიანების ცხოვრება, კერძოდ კათოლიკობის ცხოვრება შეიქმნა ძალიან მძიმე, ისინი იძულებული გახდნენ, გადმოსახლებულიყვნენ რუსების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე, ანუ იმ ტერიტორიაზე, რომელიც საქართველოს შეუერთდა რეალურად და ფაქტიურად, ხო, აი ეს არის აი ამ ახალციხის აღებამ გამოიწვია ის, რომ ახალციხის ეს მხარე მოწყვეტილი საქართველოსაგან შეუერთდა და დედა სამშობლოს დაუბრუნდა. ხო, აი აქ, ხო, ეს ხალხი გადმოსახლდა და ჩასახლდა იმ მხარეში, სადაც სომხები ცხოვრობდნენ. და კერძოდ სომხები, მხოლოდ სომხური გრიგორიანულ ეკლესიას რო ეძახით, გრიგორიანელები კი არა, სომეხი კათოლიკეები, რომლებიც წირავენ და ლოცულობენ ჩვეულებრივად, როგორც დანარჩენი სომხები და აი მათ გვერდით ჩასახლდნენ. ეს სომხური მართალია მათ გულზე არ ეხატებათ, მაგრამ უცხოც არ არის. ნუ ისინი ხან ქართულად წირავდნენ, თუ კი მოდელში შოვიდნენ, ან ქართულ ბერძნული ტიპიკონის მწოდნე მოდელში შოვიდნენ, თუ არა და ლათინურს, ხო? როდესაც გადმოვიდნენ და იქ ჩასახლდნენ, იქ აი საინტერესო ცნობა აქვს აი ბავრელს, ასლანიშვილს, დაფიქსირებული, სხვა წყაროებით ეს არ არის ცნობილი, რომ მართლმადიდებელმა მისიონერებმა იქ რომ რუსებმა ხო შეგზავნეს, იქ მისი ხო შეიქმნა კავკასიაში მართლმადიდებლობის აღდგენელი ისა, წამოუყენეს აი ასეთი ისა, თუ გინდათ იყოთ სრულუფლებიანი მოქალაქეები ამ ქვეყნისა და ისარგებლოთ იმ პრივილეგიებით, რა პრივილეგიებითაც სარგებლობენ აქ სხვა მოქალაქეები,
თქვენ უნდა შეუერთდეთ მართლმადიდებელ ეკლესიას. Თუ გინდათ შეინარჩუნოთ ის ტიპიკონი, რომელიც იმათხო უნდათ, არა ქართული ტიპიკონი, ქართულ მართლმადიდებლური ან ბერძნული ტიპიკონის შენარჩუნება და თუ ეს გინდათ თქვენ, მაშინ მართლმადიდებლური ეკლესიას შეუერთდითო. ამან გამოიწვია ის, რომ მათ გაუჩნდათ შიში. შიში რეალური შიში, იმისა, რომ ჩვენ გავხდებით მართლმადიდებლები. ჩვენ დავკარგავთ კათოლიკეობას და იმის გამო, რომ შეინარჩუნებინათ კათოლიკეობა, აი ეს დაახლოებით 4 თუ 5 სოფელი გააშენიანეს ველელებმა. ბევრი იყვნენ. შეუერთდნენ სომხურ სოფლებში ჩაასახლნენ, ხო და ისინი გახდნენ იძულებული შეეთვისებინათ სომხური ტიპიკონი და შემდეგ სახელმწიფოს ადმინისტრაციამ, ხო, ადგილობრივმა მართველობამ, რუსული მთავრობის ადგილობრივმა წარმომადგენლებმა, ხო? აი ეს ხალხი სახელმწიფო რეესტრში შეიტანეს როგორც სომხები. არადა ძიმეთ ეგუებოდნენ, ძალიან ძიმეთ ეგუებოდნენ ამას და მეორე მხრივ სომხური ტიპიკონი მათთვის უცხო არ იყო, ბუნებრივი იყო, იმიტომ რომ იქ ველში შეიქვისეს. მეორე თვითონ გამოცხადდნენ სომხებად, ეს არ მოსწონდათ. მაგრამ გავიდა დრო და ისინი ჩამოყალიბდნენ სომხებად და აი ეს ბავრელის მთელი ასე ვთქვათ მცდელობა მიმართული იყო იქით, რომ როგორმე ემუშავა მთავრობას აი ამ ხალხთან, რომ ისინი დაბრუნებოდნენ, ნუ თუ მართლმადიდებლურ წესს, არა მართლმადიდებლურ წესს აღარ დაუბრუნდებოდნენ, იმიტომ რომ რუსეთის იმპერიაში ეს ძალიან შეზღუდული იყო. უკრაინაში იყვნენ და დარჩნენ და აღარ უნდათ შემდეგ ეს მართლმადიდებლური წესი. თან უკრაინის დასავლეთი ყოველთვის დასავლური სახელმწიფოების გავლენის ქვეშ იყო. ამიტომ დარჩნენ ისინი სომხურ ტიპიკონზე. დიდი მადლობა ბატონ ნუგზარ და მე მგონია რომ აი ჩვენი მსმენელიც და შემდეგ თქვენი წიგნის მკითხველიც ნახავს რომ აი ეს კათოლიკური ეკლესია, როდესაც ვამბობთ ამ სიტყვას, კათოლიკური ეკლესია სამხრეთ საქართველოში, ეს არ არის მარტივი საკითხი, ხომ? აქ შემოდის აი უამრავი ქვეჯგუფი, ხომ? კათოლიკეები, რომლებიც სომხური წესით ატარებენ წირვა-ლოცვას, ბიზანტიური და მართლმადიდებლური წესით, იქ ესენი ლათინური წესით აღსარებელი კი არა ღვთისმსახურების ჯამტარებელი კათოლიკეები, ამას ემატება ენობრივი საკითხიც, ხომ? აქ შემოდის ეროვნული კუთვნილების საკითხი, რომელიც ძველიც მაგალითზე თქვენ წინვალეთ განიხილეთ, რომ ადამიანები ქართველები იყვნენ, ქართულად ლაპარაკობდნენ, ველიდან ჩამოსახლდნენ სამხრეთ საქართველოში და იმის გამო რომ არ დაეკარგათ თავიანთი რწმენა და კათოლიკური ეკლესიის სადმი მიკუთვნებულობა, იძულებული გახდნენ რომ უარი ეთქვათ თავის ტიპიკონზე, თავის ენაზე, საბოლოოდ ადმინისტრაციის გავლენით კი უარი ეთქვათ თავიანთ ეროვნულ კუთვნილებასაც, ხო? ოღონდ თავიანთი ნების საწინააღმდეგო და რადგან უსურდათ კათოლიკური ეკლესიაში სიარული, იძულებული გახდნენ რომ ამ სომხურ ტიპიკონს შეერთებოდნენ. რომის პაპიდან სულიერება, სულიერი კავშირი, ამიტომ და შეინარჩუნდნენ სომხური ტიპიკონის მიღება და ესა ძალიან საინტერესო, როგორი მრქალი საზღვრებია ხალხებს შორის, ერებს შორის, რელიგიებს შორის, როგორი ურთიერთკავშირია, ხო, ამ ტიპიკონების საშუალებით კათოლიკურ ეკლესიასა და სხვა ეკლესიებს შორის, ხო? აი, ძალიან საინტერესო მოზაიკა იქნება სამხრეთ საქართველოში და ამ წიგში ამის ახოჩენას. სხვადასხვა ეს მართლმადიდებელი სასულიერო პირები და სახელმწიფოს მოხელეები ძალიან ისტერიულად განიცდიდნენ აი ამ მართლმადიდებლური წესის კათოლიკეების არსებობას. ანუ მათ მიაჩნდათ, რომ ახალი ეკლესია იქმნება. ახალი ეკლესია, ეს ლათინური, სომხური და აი კიდევ ახლა ნუ ქართულს ეძახდნენ იმ ტიპიკონს, მაგრამ რასაკვირველია, ეს ქართული ტიპიკონი არ არის, ეს ბერძნული ტიპიკონია. ხო და ახლა კიდევ მესამე ეკლესიის ჩაასი აღიქვამდნენ და მაინც და მაინც რომიც არიჩენდა დიდ ინტერესს, იმიტომ რომ ეს უკვე დიდ დაპირისპირებას გამოიწვევდა. მაშინ იტალია, რომი ახლა ვატიკანი ხო არ იყო სახელმწიფო, იტალია იყო და იტალიისა და რუსეთ შორის ეს გამოიწვევდა დაპირისპირებას და ერიდებოდნენ ამას. და ამიტომ არის რომ საქართველოში მართლმადიდებლური ტიპიკონის, ანუ ბერძნული ტიპიკონის კათოლიკეები აღარ არის, არ არიან. იყო მცდელობა კი მე-19 მე-20 საუკუნეებში იყო ამის მცდელობა იყო და ამის დამადასტურებელია კონსტანტინოპოლის აი ეს ქართველთა სავანე,
აი ის ცდილობდა რომ მოემზადებინა კადრები და შემოეგზავნა ასეთი მღვდლები საქართველოში და ჩამოყალიბებულიყო ბერძნულ კათოლიკური ეკლესია საქართველოში და ეს ამას საქართველოში საკმაოდ სიმპათიით ხვდებოდნენ განსაკუთრებით ინტელიგენციაში აი აკაკი წერეთელი მაგალითად მოსწონდათ ეს იდეა ძალიან მოსწონდათ ხო მაგრამ შემდეგ გასაბჭოების შემდეგ ამისთვის ვიღალს ეცალა მოდით ბატონ ნუგზარ ახლა დაუბრუნდეთ უდეში რომ მივადეთ ნახეთ აი ამ მე ხო გითხარით რომ ამ ციგნის უპირატესობა ის არის რომ გლობალურ საკითხებს განიხილავს ჯერ და შემდეგ უკვე ლოკალურ კონტექსტში გადააქვს ეს ყველა თემა და ეს ყველა ასპექტი. აი მოდით ვისაუბროთ უდეზე, ხო? მაგ წაიკითხავენ ჩვენი მსმენელებიც და მკითხველებიც, თქვენ ციგნის მკითხველებიც, თუ სად მდებარეობს უდე, როგორია მისი გეოგრაფია, ეს არის ახალციხესა და ვალეს შორის მდებარე ძალიან დიდი სოფელი, რომელსაც ადრე საქალაქო მნიშვნელობაც ჰქონდა, სატრანზიტო გზაზე მდებარეობდა, ძალიან მდიდარი იყო, ერების ხალხების შეხვედრის ადგილი იყო. აი ამ დეტალებს თვითონ წაიკითხავენ. მოდით ჩვენ ვთქვათ, აი როდის აშენდა აქ პირველი ეკლესიები, აი პირველი ცნობა როდის შემოდის, ასე ვთქვათ, ისტორიოგრაფიაში, რომ უდეში გაჩნდა ეკლესია, ხო? აქვე აღვნიშნოთ, რომ უდეში ისტორიულად ორი ეკლესია იყო. ერთი ღვთისმშობლის მიძინების სახელობის, შედარებით უფრო მასშტაბური და ცენტრალური. შედარებით კი არა დიდი ეკლესია. ხო, ეხლა დიდი, მაგრამ წარსულშიც ესეთი განსხვავება იყო, ხო? დიახ, დიდი და ვაშენდა სხვადასხვა ეს იყო სამრევლო ეკლესიებს შორის ერთ-ერთი დიდი ეკლესია მსოფლიო მასშტაბში, საქართველოს კი არა, მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი დიდი ეკლესია სამრევლო ეკლესიებს შორის. და მეორე სუბსარქისის ეკლესია სერგის, ხო, დიახ. ხო, და აი როდის გაჩნდა ეს კათოლიკური თუ ზოგადად ეკლესიები ამ რეგიონში, ხო? თქვენ უამრავი ექსპედიციაც გაქვთ მერე მიმოხილული თქვენ წიგში. ამაზე მერე ვიკითხოთ. აი პირველი ცნობა როდის მოდის, რომ აი აქ ეკლესია შენდება უდეში. წარმოიდგინეთ თქვენ რომ უდეს შესახებ ცნობები ქართულ საისტორიო წყაროებში ძალიან მწირია და ძველში საშუალი შუა საუკუნეების, ქართულ საისტორიო წყაროებშიც კი, ნუ საისტორიო წყაროებს გულისხმობს როგორც ნარატიულ წყაროებს, ისე დოკუმენტებს, სიგელებს და ასე შემდეგ. ხო, ფაქტიურად კი არა, არაფერი არ არის. ცნობები პირველად ქართულ ლიტერატურაში ჩნდება მე-18 საუკუნის შუა წლებში და კონკრეტული პასუხი რომ გავცე ახლა თქვენ შეკითხოს, კონკრეტული ეს არის მესხური ქრონიკა, რომელიც დაწერილია ქართველი ადგილობრივი კათოლიკე მღვდლების მიერ, სამი მღვდელი არის, სამი მწერალი არის, საინტერესოა თავისთავად, იმიტომ რომ სომხურის იყო რასაკვირველი, მაგრამ თურქულ გარემოში, არა ქართულ გარემოში, როგორ შეისწავლეს ეს ქართული ლიტერატურული ენა, ისე რომ დღიურებს წერდნენ და ეს დღიურები და უნიკალური წყარო მოგვცეს. წყარო არის ესა და აი ეს დღიურები იწყება 20-იანი წლებიდან, მე-18 საუკუნის 20-იანი წლებიდან გაგრძელდება მე-19 საუკუნის, ნუ ასევე 20-იანი წლების მიწურულამდე. თუ 30-იანი წლების. ხო, და ეს ძალიან საინტერესო ფაქტი არის თავისთავად ჯერ ენობრივი თვალსაზრისით. ეს ქრონიკა, სამი ავტორია. მერე კიდევ რომ დღიურების სახითაა დაწერილი, აი ყოველდღიურ ცხოვრებას ასახავენ და ხო. ხო და აი უდეზეც, ხო? ეს წყარო არის პირველი წყარო, საიდანაც ჩვენ ვიცით კონკრეტულად, რომ უდეში თუ რომელიმე ეკლესია არსებობს, არსებობს მხოლოდ და მხოლოდ კათოლიკური ეკლესია. იქ მართლმადიდებელი ეკლესია არ ჩანს. იმის მიუხედავად, რომ აი ეს სამი ისტორიკოსი ხო? ახალციხეზე როცა ლაპარაკობს, იქ არაღი არ უარყოფს იმას, რომ იქ მართლმადიდებელი ეკლესიაც არსებობს და სომხური ეკლესიაც არსებობს. მაგალითად, ახალციხეში არსებობდა მართლმადიდებელი ეკლესია, ხო? იოანე ნათლისმცემლის ეკლესია, რომელიც რასაკვირველი ექვემდებარებოდა კონსტანტინოპოლს. ნუ ბერძნებიც იყვნენ, ალბათ ქართველებიც იყვნენ, ნუ ბერძნებად არიან მრევლი მოხსენიებული, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ახლა მაგას. ხო და უდეში მხოლოდ და მხოლოდ კათოლიკეები არიან. არსებობს ორი ეკლესია,
მე ვარაუდობ ახლა პირდაპირ არ არის იქ ნათქვამი არ არის, მაგრამ მე მგონი ტიბიკონის მიხედვით იყო განსხვავება. ის პატარა ეკლესია რომ არის, იქ ბერძნული სომხური წარწერებიცა, შემდეგ ახლა რესტავრაცია გააკეთეს. თუ რესტავრაცია თუ რაც ქვია და როგორც მკვლევარი ამბობს, ვინ შეისწავლა ეს საკითხი, კალბატონი ნაცვლიშვილი, სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის პროფესორი. კალბატონო ძალიან კარგი გამოკვლევა აქვს მას და კარგი საფუძვლიანი ნაშრომი გვაქვს ჩვენ ამ პუბლიკაციის სახით. მე მგონი ელექტრონულად არსებობს ეს პუბლიკაცია ჯერჯერობით. ხო და აი იმის მიხედვით ამ პატარა ეკლესიაში იყო სომხური წარწერები, რომელიც მოფხიკეს და განადგურებული აღარ არის. ეს წარწერები ეს რა თქმა უნდა სულაც არ გვახასიათებს კარგად, თუ სომხებს მიჩადიან ამას, ხო? ეს საქციელი სომხებს ახასიათებს თუდად, თუ ჩვენ ჩავდივართ ამას, ჩვენ გვახასიათებს თუდად. ხო, ის როგორც ან სომხური ტიბიკონის იყო და გარეგნობითაც ნუ ისეთია რა, ეგვტერის ფორმა აქვს. იმას, ნუ იქ შეიძლება ქართული ეგვტერიც იყოს, სომხური ეგვტერიც, მაგრამ ახლა იქ მის ასაკს ვერ დაადგენ. როდინდელია ეს ასაკი, ნუ ახლა ძალიან ძველი და ის არ ჩანს. აი რომელი საუკუნიდან არის იქ ეს კათოლიკური დაძრები დაახლოებით უდეში, როდის ჩნდება პირველი? ვერავინ ვერ გეტყვის მაგას. ვივარაუდოთ, ხო. კარგი, მაშინ გეტყვით ახლა უდეს შესახებ, უდის მოსახლეობის შესახებ, პირველი ცნობა დადასტურებულია თურქულ წყაროებში. კერძოდ ვილაიტის გურჯისტანის ვილაიტის დიდ დავთარში, რომელიც არის დათარიღებული 1595 წლით. იქ ცხოვრობენ ქრისტიანები, იქ არიან მუსლიმებიც, უკვე არიან მუსლიმებიც, მიუხედავად იმისა, რომ ახალი შემოსულია ისლამი სამცხეში. მაგრამ მაინც არიან, უკვე მოუწიეთ და არიან, ისლამური თემი ჩამოყალიბებულია იქ. მაგრამ რაც შეეხება ქრისტიანებს, ვინ არიან ეს ქრისტიანები, მართლმადიდებლები თუ არამართლმადიდებლები, ანუ კათოლიკეები, ამის შესახებ ეს წყარო არაფერს არ ამბობს. თუ ონომასტიკონით ვიმჟელებთ, იქ არიან სომხებიც და არიან ჩვეულებრივი ქართველებიც. ონომასტიკონის მიხედვით, ანუ საკუთარ სახელთა მიხედვით. ხო და არ ჩანს იქ ვინ არიან. კიდევ ვიმეორებ, რომ პირველი წყარო, რომელიც გვეუბნება, რომ უდეში კათოლიკები არიან და ქრისტიანული საზოგადოება, ანუ ქრისტიანული სარწმუნოება მხოლოდ და მხოლოდ კათოლიკური აღსარებლობითაა წარმოდგენილი, კიდევ ვიმეორებ, ახლა ეს კათოლიკური შეიძლება თეოლოგიურად არც არის სწორი. კათოლიკური რა კათოლიკურია? იმიტომ ხო გასაგებია, უბრალოდ ხო, ასე რომ ტექნიკური ტერმინი უფროა, ეს ტექნიკური ტერმინი უფროა ვიდრე თეოლოგიური და რეალური. ხო და აი ესე იგი აქ ამ წყაროს მიხედვით მხოლოდ და მხოლოდ კათოლიკეები არიან. ესე იგი თქვენ შეკითხვაზე პასუხი ასეთია: მე-18 საუკუნის 20-იანი წლებიდან, მე ანუ 26 წელია, 1726 წელია პირველი დღიური. ხო, ხო, მაგრამ აი ამას თუ დავაკვირდებით ჩვენ იქაური კათოლიკური ეკლესიის ცხოვრებას, ხო, მიხვდებით რომ ეს არ არის ახალი დაფუძნებული. პირიქით, ამას აქვს ხანგრძლივი ისტორია. ხანგრძლივი ისტორია და აქ ჩამოყალიბებულია კათოლიკური საეკლესიო ცხოვრების, როგორც ბერძნულის, ის უკაცრავად როგორც ლათინურის, აი როგორც ლათინურის, ისე სომხურის. და წარმოიდგინეთ მართლმადიდებლურის, ანუ ბერძნული, ანუ ბერძნულისაც კი. ხანგრძლივი ტრადიცია. მრავალწლოვანი ტრადიცია. ასე რომ ვერცერთი მკვლევარი ზუსტ პასუხს მაგაზე ვერ გაცერთ. აი განსხვავებით ველის ეკლესიისაგან, სოფელ ველისაგან. სოფელ ველში ჩვენ შეგვიძლია კონკრეტულად ვთქვათ, რომ აი ამ წელს შემოვიდა იქ კათოლიკეობა. იყვნენ მართლმადიდებლები, სოფელი იყო მართლმადიდებლური და გადაიქცა, ხო, გახდა კათოლიკური.
მართსადამე ჩვენ ზუსტი თარიღი არ ვიცით, როდის იწყება კათოლიკური ასე თქვა აზრის შენებლობა და ბუშაობა უდეში, მაგრამ ვიცით, რომ თქვა არის დიდი სოფელი, აქვთ ორი ეკლესია, თქვენი ვარაუდით ერთი ეკლესია აი სუბსარქისია, ტიპიკონის მიხედვით სომხური არის ეს ძირითადი ეკლესია, კი უფრო ლათინურის მეტილად, უფრო მეტად ლათინურის, ხომ? მოდით აი ამ უდეს მთავარ ტაძარზე, დიდ ტაძარზე, ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარზე უფრო დაწვრილებით თქვათ ერთი-ორი სიტყვა. აი თქვენთან აღწერილია ექსპედიციები, ხო, რომლებიც გამოიკული ეს. კი, მაგალითად პირველი ექსპედიცია არის მარიბროსეს ექსპედიცია, რაც ჩვენ ვიცით. Ну თუ იმასაც ექსპედიციად უწოდებთ, ივანე გვარამაძე, სხვადასხვა ის აი აღმოსავლური წესის კათოლიკე იყო. ისა უნდა და მართმადიდებლური წესი მიიღო და იცოდა, მაგრამ ეს ძალიან იმათ აყენებდა დიდი პრობლემის წინაშე და იქ სომხური წესი ჰქონდა, მაგრამ წესი კი ჰქონდა სომხური, მაგრამ ენობრივად, თვითშეგნებით და ყველაფრით არის ქართველი. წერს ქართულად და ემსახურება იმას და ხოდა ხო რუსეთთან რუსეთის არქეოლოგიური საზოგადოება და ეს რაც თავარია ეს მეკითხარით ესე იგი მანამდე მარიბროსესისა მარიბროსე საქართველოსში ჩამოდის 1825 კი მაგ გეტყვით ეს ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ მარიბროსესისაც არანაკლებ მნიშვნელოვანია მარიბროსე ამ ხელა მეცნიერმა იმოგზაურა უდეში იქ ბევრი სოფელი ნახა ყველა სოფელი არ უნახავს, მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული ყურადღება მან მიუძღვნა ამ სოფელს. მივიდა თვითონ, დარჩა ამ სოფელში, შეისწავლა ამ სოფლის ისტორია, გამოიკვლია რამდენადაც შეიძლებოდა. ისტორიული დოკუმენტები არ არსებობდა და არ ქონდა, მაგრამ როგორც ჩანს, ზეპირი ცნობები მიიღო და აიქიდან არის რომ აი ეს ხალხი თავისთავად მიიჩნევს უძველეს კათოლიკედ და არავითარი პროშე როდის მიიღეთ კათოლიკობა, მაგაზე გაბრაზდნენ. რომ რას ქვია როდის მიიღეთ, ჩვენ მიყავით კათოლიკეები და ვართ კათოლიკეები. ასეთი პასუხი გასა. Ну, კი, მაგრამ თქვენ თუ ეტყოდნენ, რომ თქვენ რომ მიმათ წირავდით ბერძნულად, მაშინ ვიღაც განათლებული ეტყოდა და მაგას რა მნიშვნელობა აქვს? როგორ წირავდით? იმაგა ხო აუდა აი ეს ბარი პროცეს შემდეგ არის უდიდესი მნიშვნელობა აქვს აი საერთოდაც ქართული კულტურის შესწავლის ისტორიაში გრაფინია უვაროვას პრასკოვა უვაროვას მაგრამ ეს არის რუსეთის მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტის ქვრივი რომელიც შემდეგ ასევე პრეზიდენტი გახდა ხო და მას მიეწერება ძალიან საინტერესო მოგზაურობები საქართველოში, მან იმოგზაურა აჭარაში, მან იმოგზაურა ახალციხეში, ეწვია უდეს და როდესაც მისი მოგზაურობის ანგარიშს კითხულობთ, ვამჩნევთ რომ უდეს მიმართ ის განსაკუთრებით დიდ ყურადღებას ამახვილებს, განსაკუთრებულად ამახვილებს ყურადღებას. და ის სწორედ ესაა საინტერესო, რატომ, რა იყო მისთვის ყველაზე ასე თქვა საყურადღებო უდეში? ჯერ ერთი ყველაზე საყურადღებო იყო ხალხის რაოდენობა, მორწმუნე კათოლიკეების რაოდენობა. თავიდანვე იქცევდა უდე ყურადღებას იმით, რომ ახალციხის სოფლებს შორის ეს ყველაზე ღონიერი სოფელი იყო. ჯერ ერთი დიდი სოფელი იყო. Ну, სივრცეც ისეთი არის. თუ ყოფილხართ ამ სოფელში, ვინც ყოფილა, ის ამეთანხმება, რომ თავისთავად არის ისეთი ლანდშაფტია იქა, რომ დასახლება ადვილია. ხო და მოსახლეობა იყო ძალიან დიდი ამ სოფელში. ნაწილი, პატარა ნაწილი, ალბათ 20% იყო, თუ შეიძლება უფრო ცოტაც, იყო მუსლიმი, დანარჩენები იყვნენ კათოლიკეები. და აი ამ კათოლიკეების სიმრავლე იქცევდა ყურადღებას და იქცევდა ყურადღებას კიდევ აგრე საეკლესიო ნანგრევები. ხუთი საეკლესიო ნანგრევი დაადასტურა მან. ხუთი ეკლესიის ნაშთი დაადასტურა. ორი მოქმედი და დანარჩენი სამი უმოქმედოა, ნუ ნანგრევები და ნუ არქეოლოგი იყო და არქეოლოგის ყურადღებას იქცევდა ამგაგებით. ხო და შენობამაც მიიქცია ყურადღება თავისი სკულპტურით. ის ამბობს, რომ აქ ერთმანეთს ერწყმის ბერძნული და სომხური ტრადიცია ამ ეკლესიაში. აი სკულპტურა ისეთი არის, იქ გამოსახულებები, ფიგურები, ქანდაკებები,
იონა და გველეშაპი და ის გველეშაპი. კი არა, ვეშაპი. ოთხი მახარებელის გამოსახულება, კი ეს რას როგორია, ეს სპეციფიკური არ არის ახლა კათოლიკობისთვის, მაგრამ ეს მაინც ამდენი ეს ფიგურები რო არის, ეს თავისთავად გაფიქრებინებს, რომ აქ ერთმანეთშია შერწყმული რომაული და სომხური და ნაწილობრივ ბერძნულიც. იმიტომ რომ ბერძნულში ასე ჭარბად არ არის ფიგურები, ხომ ამჩნევთ არა? ასე ჭარბი არ არის. კი არის, უარყოფილი არ არის, როგორ არ არის სკულპტურა ჩაულებრივი ამბავია, მაგრამ არა ამ ზომით და მასშტაბით, როგორიც არის დასავლეთისა და სომხური ეკლესიების სივრცეებში. თათ ასე არ არის. ხო და ამან მიიქცია ყურადღება. ამის შემდეგ რასაკვირველია, რამდენიმე ექსპედიცია მოაწყვეს თვითონ ადგილობრივებმა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბოჭორიძის ექსპედიცია და ბოჭორიძემ ჩამოიტანა იქიდან უდეს სტელა. ო, ამას ხელოვნების მუზეუმშია დღეს. ში არის წარწერები არის იქა, არის კიდევ რა ქვია, გამოსახულებები, ისეთი გამოსახულებები, ეს თვითონ უდეში არ არის შექმნილი, მაგრამ უდეს მახლობელი სოფლიდან არის, რომელიც იმ დროს თურქეთის ტერიტორიაზე იყო და კათოლიკეებმა ჩამოიტანეს, კათოლიკური ეკლესიის წინამძღვარმა ჩამოიტანა, რაც ერთხელ კიდევ მიანიშნებს ამ ეკლესიის და მისი წინამძღვრის კულტურულ ინტერესებზე. რომ ეს ეკლესია, ამ ეკლესიის სივრცე, იქ რა ქვია, სპეციალური შენობა და ეს შენობა არის განკუთვნილი სიძველეებისათვის. გარკვეული აზრით კი აშკარად სიძველეთ საცავის მნიშვნელობაც ჰქონდა ამ ეკლესიას. და როდესაც შემდეგ მოხდა კომუნისტების შემოსვლა და ამ ეკლესიამ დაკარგა ფუნქცია, ისე როგორც ყველა ეკლესიამ, მაშინ დაისვა საკითხი ამ უდეს სტელის მუზეუმში გადმოტანისა და დიდი ხარჯებთან იყო ეს დაკავშირებული, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმეა და ეხლა მაშინ რა, რა ვიცი, არ ვიცი, ალბათ ტექნიკურად ძალიან რთული იქნებოდა. ხო და უდე დღემდე იწევს, დღემდე კი არა. ხო, ფაქტობრივად დღემდე. ფაქტობრივად დღემდე მკვლევრების ინტერესი იწევს სწორედ იმის გამო, რომ აქ ამ სოფელში კათოლიკეების ყველაზე დიდი ციფრია დაფიქსირებული. და აი, როდესაც მე ეს დამთავრებული მქონდა ამ ნაშრომზე მუშაობა და დაიბეჭდა კიდეც, ამის შემდეგ მე არქივში ვნახე სრულიად შემთხვევი, არა, სხვა მიზანი მქონდა იმ არქივში, მაგრამ ამ მიზნით მიხედვით, რომ ვეცნობოდი საბუთებს, აღმოვაჩინე 1944 წლის დოკუმენტი. ეს არის თბილისის კათოლიკური ეკლესიის წინამძღვრის კონსტანტინე საფარიშვილის, ასე ვთქვათ, მოხსენებითი ბარათი სახელმწიფოს. კითხვა არის, როგორც ჩანს, კითხვა დაუსვეს. ვინ ხართ თქვენ, რა გწამთ თქვენ, როგორია თქვენი საეკლესიო სტრუქტურა და რამდენი ხართ საქართველოში კათოლიკეები. ხო და ამანაც შეადგინა, რამდენი სომეხია, რამდენი ქართველია, რამდენი კიდევ ასირიელია. ხო, ყველაფერი შეადგინა, ეს საბუთები შეადგინა. ხო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. ამაზე უნდა ვიმუშაო სპეციალურად, მაგრამ ეხლა ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ერთი დეტალი, რომ უდეში ამ წელს 1944 წელს თავს კათოლიკედ მიიჩნევს 2500 სული. ეს ძალიან დიდი ციფრია. როცა ეს დოკუმენტი დაწერილია, იმ დროს მესხები, მუსლიმი მესხები იქიდან გასახლებული ჯერ კიდევ არ არიან. იმ წელს გაასახლეს. მე ყურადღება მივიქცია, ეს აგვისტოშია შედგენილი და მესხები მუსლიმი ოქტომბერ-ნოემბერში გაასახლეს, ხო ასე იყო. ხო, ნოემბერში და ჯერ კიდევ არიან იქ მუსლიმები, მაგრამ ახლა ამას ის არ აინტერესებს, მუსლიმების რაოდენობა არ აინტერესებს, ამას ეს აინტერესებს და იქ არის მონაცემები. ხო, ამ მონაცემებს რომ უყურებთ, უდე ყველაზე მძლავრი კათოლიკური სოფელი ჩანს. და სხვადასხვაურის, აი ქალბატონ ჟენია მერაბიშვილის ის რომ აქვს ინტერვიუ და მისი ცნობა რომ აქვს, ხო? აი იქიდანაც ჩანს და ბევრი სხვა წყაროები. ხო, ქალბატონი ჟენია წერს, რომ ჩვენ მიუხედავად ამ ათეისტური სახელმწიფოსა, მასწავლებლები ხელს გვიშლიდნენო, მაგრამ მაინც ლოცულობდით და დავდიოდით ეკლესიის ეზოშიო, რომელიც გადაკეთებული იყო რაღაც იმათ საწყობად. კი, სოფლის საწყობად იყო გადაკეთებული და ეს იშვიათი შემთხვევა იყო. მე არ მაგულება ისტორიკის, ესე ეკლესიის ისტორიის მკვლევარი ვარ და მათ შორის საქართველოს ეკლესიის ისტორიისაც, მაგრამ მე არ მეგულება იმ პერიოდში სხვაგან, სხვა რეგიონში, სხვა სოფელში მსგავსი მაგალითი, რომ სოფლის მოწაფეები
იმ ათეისტური წნეხის მიუხედავად იყრიებოდნენ სოფლის ცენტრში, სადაც არის ეკლესია, ეკლესიის კარი დახშულია, მაგრამ დგანან და ლოცულობენ და საბჭოთა მოწაფეები. ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა და სხვადასხვის მეც რაც მახსოვს, ხო, ჯერ კიდევ არსებობდნენ იქ ქალების მგალობელთა გუნდები, რამდენიმე გუნდი არსებობდა, რომლებიც დადიოდნენ და გალობდნენ კათოლიკეები. ხო, და ამიტომაც იქცევს დღეს ახლა, როცა მეკითხებიან რით მიიქცია შენი ყურადღება უდემო. ჩემი ყურადღება იმით მიიქცია, რომ უდეს ეკლესია არის პირველი ეკლესია, რომელიც მართლმადიდებლებმა გადააკეთეს მართლმადიდებლებმა. მაქამდე მივალთ ვანდუგზარ. მოდით ეხლა ერთი ორი სიტყვა ვთქვათ იმაზე, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში საჭირო გახდა აი ამ უდეს მთავარი ეკლესიის ფაქტობრივად სრული რეკონსტრუქცია და ახალი დიდი გუმბათოვანი იმ ეკლესიისა, რომელიც უვაროვა მნახა, სხვაბაც ნახე საგნო, უვაროვა მნახა და მაგრამ უვაროვასნაირად არავის არ აღუწერია. საკმაოდ დეტალურად და აი მოდით ძალიან მნიშვნელოვანი წარწერა აქვს ხომ ამ მშენებლობის დასრულების შემდეგ ეკლესიას, რომ ის ერთად ააშენეს ადგილობრივმა ქართველებმა, რომლებიც ზოგიერთი, რა უმრავლესობა იყო კათოლიკე, მაგრამ მათ შორის მუსლიმებიც იყვნენ. აი ამ შენებლობაზე რო გითხოთ ერთი ორი სიტყვა, აი რა განაპირობებდა ამ ერთიანობას მუსლიმ და კათოლიკურ თემს შორის უდეში და აი რა პრინციპით ააშენეს ეს ეკლესია, რა ტიპის არქიტექტურა აირჩიეს და რა გზას დაადგნენ ამ ტაძრის განახლების და მასშტაბური რეკონსტრუქციის გზას. აჰა. თქვენი შეკითხვის პასუხად პირველად ამას ვიტყვი, რომ კათოლიკეები და მუსლიმები ამ შემთხვევაში გაერთიანდნენ ბუნებრივი საფუძვლის გამო. ანუ ერთი სოფლის მკვიდრინი არიან, ერთი სოციუმის წარმომადგენლები არიან და ბუნებრივია, უბრალოდ არა ბუნებრივი იქნება ის, რომ ერთმანეთს დადგომოდნენ მხარში და რადგან ამოუდგნენ ერთმანეთს მხარში, ეს სწორედ ბუნებრივი მოვლენაა და ამ ხალხის სოციალურ საზოგადოებრივ შეგნებაზე მეტყველებს, რაც მისასალმებელია და აი ამ ხრივ თვითონ უდე, ხო, როდესაც მეკითხებიან რით მიაქცია ყურადღება, მიქცია შენი ყურადღებაო, ხო, მე პასუხი ერთი ის რაც თქვი და მეორე აი ამ წარწერითაც, რომელიც ადასტურებს იმას, რომ აი ეს ხალხი ამ ორი სხვადასხვა კონფესიის ხალხი გაერთიანდა და მხარში ამოუდგა ერთმანეთს და აი ეს 102 წლის ქალბატონი შუშან ბაბო, რომთან ინტერვიუ ავიღე და რომელსაც ვერ მოესწრო ამ წიგნის გამოცემა, 102 წლის იყო როდე, მაგრამ როგორი აღმეხსიერება ჰქონდა, რა დეტალურად თავისი ქორწილის ამბავი რო აღწერა, ჯვრისწერის ამბავი რო აღწერა, რომ უკანასკნელი ჯვრისწერა იყო იმ ეკლესიაში და არა მარტო ჯვრისწერა, მსახურებაც უკანასკნელი იყო, უკანასკნელი მსახურება, ხო, და ანუ 37 წელია და ახლა როგორი ხმარი და სხვადასხვის აი ამ წარწერასთან დაკავშირებით, ვინ ამოკვეთა ეს წარწერა, იქ წარწერაში არ ჩანს ვინ არის ოსტატი, აი ქვაზე სადაც წარწერის ამოყვანის ოსტატი ვინ არის, ხო, მხოლოდ და მხოლოდ ამ ქალბატონის ნაამბობის მეშვეობით არის ისტორიაში და ჩვენთვის ცნობილი და ნუ შესაბამისად ალბათ ისტორიაში შესული. ეხლა რამ გამოიწვია ამ ტაძრის ბუნებრივია, უვაროვაც აღწერს, რომ ძიმე დღეშია ეს ტაძარიო, ძიმე დღეშია, რომ არის ეს იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ დიდი ისტორია აქვს ამ ტაძარს. სხვადასხვის იმ ქრონიკაში, ახალციხურ ქრონიკაში დეტალურად არის ნათქვამი, თუ რამ გამოიწვია ამ ტაძრის მშენებლობა, იმიტომ რომ ძველი ტაძარი ხალხს ვეღარ იტევს და საჭირო გახდა აი ამ ტაძრის გაფართოება. გარეთ კარში დგანანო, კარში. უვაროვას დროს ეს ტაძარი სავსეა ხალხით, მაგრამ შემდეგ იზრდება კათოლიკეების რიცხვი, ნუ ბუნებრივ მატებასთან ერთად. ხო, იზრდება და ნუ ზაქარია ჭიჭინაძე სადაც ხვებიც ამბობენ და ბევრია თელი ქრონიკა ის არის, რა ქვია, ანალიტიკური ბიბლიოგრაფია შეძახიმე იმას იმ მონაკვეთს, სადაც მე ვახდენ, ასე ვთქვათ, ანალიზს ვახდენ ბიბლიოგრაფიული ცნობებისას, ხო? ხო, და ვეღარ იტევს ხალხი ტაძარს და ამავე დროს კიდევ საშიშროება არის, რომ არ ჩამოინგრეს ტაძარი, ხო? და შენდება ტაძარი, მაგრამ შენდება ტაძარი უფრო ლათინური წესის
და ლათინური არქიტექტურის შესაბამისად, ვიდრე ბერძნულ ან სომხური. თუმცა ბერძნული ელემენტებიც არის გათვალისწინებული. შეიძლება სომხური ელემენტებიც შევნიშნოთ ტრადიციის სომხური არქიტექტურული ტრადიციის. ბერძნულიც არის, მაგრამ წამყვანი იქ არის ლათინური. რამ გამოიწვია? გამოიწვია იმ პროცესებმა, რაც ხდებოდა იმდროინდელი საქართველოს კათოლიკური ეკლესიის საღვთო-მსახურო სივრცეში. საღვთო-მსახურო სივრცეში ხდებოდა ეს პროცესები, ну, სომხური გასაგები არის, ის თამას თავის ინტერესები ჰქონდა სომხურ კათოლიკურ ეკლესიას, ლათინური წესის მომხრეები ბევრი გაჩნდნენ იმ დროს, ბევრი ბერძნული იმისაც უკვე წარმოიშვა აზრი, რომ აღორძინებულიყო ბერძნული ტიპიკონი ქართველ კათოლიკეებს შორის და რადგან არ მოხერხდა ეს ბერძნული ტიბიკონის აღორძინება და ვერ მოიპოვა ამან სახელმწიფოს მხარდაჭერა, ვერ სახელმწიფოს მხარდაჭერა და ვერ რომის მხარდაჭერა მაშინ იმ პერიოდში ვერ მოიპოვა, ამიტომ წამყვანი როლი მისცეს ლათინური წესის არქიტექტურას და უპირატესობა. და ამიტომაც ეს ეკლესია აშენდა ლათინური წესის მიხედვით. ლათინური წესისათვის ლათინური წესის შესაბამისი არქიტექტურული პრინციპები გასაგებია. ჩვენ გაკვრით უკვე ვისაუბრეთ საბჭოთა ეპოქაში რა ხდებოდა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ იქ საწყობი იყო, ხალხი მაინც ლოცულობდა, იქ შუშანა ბაბოს მაგალითი ახსენეთ, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ჯვარი აქ დაიწერა, მიუხედავად გაგანია საბჭოთა კავშირის არსებობისა და მოკლედ ტრადიციული ბედი ეწია ამ ტაძარსაც სხვა ქრისტიანული ძეგლების მსგავსად, ხო? რა ბედიც ეწია ზოგადად მთელ საბჭოთა კავშირში ამ რელიგიურ შენობებს და დაწესებულებებს, ხო? მაგრამ საინტერესო ეპიზოდია უკვე პერესტროიკის პერიოდი, როდესაც ცოცხლდება, ასე ვთქვათ, საზოგადოება, როდესაც ეს რაღაც ჭანჭიკები ცოტა მოეშვა ამ საბჭოთა მანქანას და მექანიზმს და უკვე რელიგიური პროცესებიც უფრო აქტიურდება, წინა პლანზე გამოდიან სხვადასხვა სასულიერო პირები. აი რა ხდება ამ დროს უდეში და როგორ აქტიურდება უკვე აი ამ ისტორიულად და ფაქტობრივად მუდმივად კათოლიკურ სივრცეში როგორ აქტიურდება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და რა მიზნებით? კი ბატონო, მაგრამ სანამ ახლა მაგაზე გაგცემდეთ პასუხს, გული რომ არ დამწყდეს, მინდა რაღაც ორი სიტყვა თქვა წინა შეკითხვის პასუხად კიდევ. მე იმის თქვა მინდა ამ წიგშიც და გასმულია ხაზი ამაზე, რომ ეს არის ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ერთადერთი ეკლესია, რომლის მშენებლობის ამბები, ხო, ასე დეტალურად იყოს დაფიქსირებული იმდროინდელ პერიოდიკაში. და არამარტო პერიოდიკაში, ეპისტოლარულ ძეგლებში, ანუ მიმოწერაში და ყველგან ასე დეტალურად იყოს დაფიქსირებული. და აქედან რამდენიმე საინტერესო ეპიზოდი არის იმ წყაროებში, წერილობი წყაროებში, პრესის მონაცემებში დაფიქსირებული და ერთ-ერთი ისეთი საინტერესო დეტალი არის, რომლის აღნიშნა მე მესია მოვნება და კითხველისათვისაც საინტერესო იქნება. ხო, როდესაც დაიწყო ამ ეკლესიის მშენებლობა 1903 წელია, დაიწყო ამ ეკლესიის მშენებლობა და აი როდესაც ჩაეყარა საფუძველი და კიდევ ბალავრები თხრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, ამ დროს საქართველოში ჩამოდის მსოფლიო მასშტაბის კათოლიკე ეპისკოპოსი, ფილოსოფოსი, მკვლევარი, ხო, როპი. ну миси ჩამოსვლა იყო ძალიან დიდი მოვლენა, იქ მთავრობამაც მიიღო მონაწილეობა ამ ესემაში და ეს ეპისკოპოსი ჩადის ახალციხეში, იქ ინტელიგენცია მოუწყობს შეხვედრას, ახალციხის სასტუმროში დააბინავებენ, შემდეგ დაიწყება სოფლებში გასვლა და პირველი რაც სადაც წავიდა ეს კაცი იყო უდე. მივიდა უდეში და უდელებმა მოუწყეს შეხვედრა, ამ პრესაში დეტალურად არის აღწერილი ეს, როგორი შეხვედრა მოუწყეს, როგორი სუფრა გამართა, ნუ ახლა ალბათ აღარი ლაპარაკი მწირვალოცვაზე და პარაკლისებზე და ალბათ პანაშვიდებზეც კიდევ წარსულებისადმი და ვინც ცოცხალია იმათ დალოცვაზე აღარი ლაპარაკი. აი აქ არის საინტერესო მომენტი, რომ
პირველად ამ კაცმა უდეში გაიგო ვეფხისტყაოსნის არსებობა, რომ ქართველებს ყავთ ასეთი და ასეთი პოეტი, ასეთი მსოფლიო მნიშვნელობის პოეტი და აქ პირველად მოისმინა ადგილები ვეფხისტყაოსნიდან. და საინტერესოა ვისგან მოითხო? ვისგან? იქაური ადგილობრივი კათოლიკესაგან და თანაც როგორი კათოლიკესაგან, რომელმაც შესანიშნავად იცის ქართული და ვეფხისტყაოსანი აღმოჩნდა, რომ დამის ზეპირად იცის. და ისეთი როგორც ჩანს იქიდან, რომ ისეთი დეკლამაციით, ისეთი გრძნობით, ისეთი სიყვარულით ქნა წარმოთქმული ეს სიტყვები, არ ვიცი ეს ადგილები, აუცილებლად იქნებოდა უნდათ შესავალი, აუცილებლად იქნებოდა ავთანდილის ანდერძი, აუცილებლად იქნებოდა ნესტანიცარი, მეტად ადგილები, რომ კაცი გაოცნდა, ჩაიწერა შემდეგ თავისი შთაბეჭდილება, შემდეგ გამოაქვეყნა ესა, ეს დღიურები და ამით ბევრმა კულტურულმა ადამიანმა მსოფლიოში პირველად ამ ჩანაწერების მიხედვით გაიგო შეიძლება საერთოდ ქართული კულტურის, ქართული წერილობითი კულტურის არსებობა და კონკრეტულად ვეფხისტყაოსნის შესახებაც მიიღო ცნობები. ეს ძალიან საინტერესო ფაქტი არის. ასე რომ ამ სოფელში არა მარტო ეს ძველი არქეოლოგიური ძეგლების შეკრებას ჰქონდა ადგილი, არამედ მიმდინარეობდა ამავე დროს კულტურული ცხოვრებაც. და აი, როცა დამთავრებული მქონდა ამ წიგზე მუშაობა, მაშინ ნახე კიდევ ცნობა ჩვენმა კოლეგამ ანზორ სიჭნავამ მომაწოდა ეს ცნობა პრესიდან, რომ სწორედ ამ დროს, ამ წელს, როდესაც იწყებენ უდელები მშენებლობას, იაკობ გოგებაშვილს გაუგზავნია დიდი პაკეტი თავისი წიგნებისა, წიგნებისაგან შემდგარი. უდეში კი, უდელი კათოლიკეები. მოკლედ თქვენ მეორე გამოცემაზე უნდა დაიწყოთ უკვე მუშაობა, იმდენი ახალი ცნობა მიიღეთ, მაგრამ დაუბრუნდეთ 80-იან წლებში. ყველაზე ტრაგიკული ეპიზოდი უდეს ეკლესიის ცხოვრებაში. რომ იყვნენ მგალობელი ქალები და რამდენიმე ჯგუფი იყო მეთქი, რომლებიც დადიოდნენ და ქალობდნენ, ეს არის აი ასე ვთქვათ უძრაობის წლებში, 80-იან წლებში, 70-იან წლებში და 80-იან წლებში. და 80-იანი წლების შუა რიცხვებიდან ძალიან გააქტიურდა იმ ხარეში მართლმადიდებელი ეკლესია. მე მახსოვს, მაშინ საპატრიარქოში მუშაობდი და ვიცი თუ როგორ ინტერესი ჩენდა იქ მართლმადიდებელი ეკლესიის ველის გაფართოებისათვის, არა მარტო ეკლესია, არამედ სახელმწიფო. თვითონ სახელმწიფოს წარმომადგენლები, ნუ იქ იყო, რა ქვია, რელიგიის კომიტეტი იყო, თუ რაც იყო იქ, რა ქვია, იმას რწმუნებულის აპარატი, მაგრამ ამავე დროს კიდე უშიშროება იჩენდა ინტერესს. უშიშროებაში იყვნენ ადამიანები, არ ვიცი, საიდან მოდიოდა ეს, რა არ მგონია რომ ეს ახლა კრემლიდან მოსულიყო და საკავშირო უშიშროებიდან მოსულიყო ეს მითითება, მაგრამ თვითონ იჩენდნენ ინტერესს, რომ იქ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია გააქტიურებულიყო და აი მართლმადიდებელი ეკლესიის ველი გაზრდილიყო. და აი ამ დროს გაჩაღდა პროპაგანდა იმისა, რომ საქართველოს არის მართლმადიდებელი ქვეყანა და ყველა ქართველი, თუ გინდა უწოდოთ მას სრულფასოვანი ქართველი, უნდა იყოს მართლმადიდებელი. ანუ გაჩნდა ლოზუნგი: საქართველოს ეკლესია და მართლმადიდებელი, საქართველოს ეკლესია და ქართველი ერი ერთი და იგივეა. რომელსაც თქვენ უწოდებთ მართლმადიდებლურ ნაციონალიზმს, ხო, ამ კონცეფციას? ამაზე ამას ეწოდება ფილეტიზმი. ფილეტიზმი ეწოდება ამას ენაზე, ხოცა და აი როგორ მოქმედებდა ეს პერესტროიკა? პერესტროიკა დაიწყო, პერესტროიკა, რომელიც დაი 84-ში თუ 5-ში დაიწყო ეს პერესტროიკა, 5-ში დაიწყო პერესტროიკა და ამ დროს უკვე ისეთ ფაზაში შევიდა. 1988 წელს უკვე საკმაოდ სერიოზულ ფაზაშია ეს უკვე და 89 წელი ეს არის, ნუ რაღაცა ისეთი პერესტროიკა უკვე ძალას იკრებს, ხო, და უშიშროება არა თუ ადრე პერესტროიკის მომხრეებს დევნი და ახლა პერესტროიკის ტრებს დევნის, ხო, და აი ამ პერესტროიკამ გააქტიურა აი ეს მართლმადიდებლური ნაციონალიზმი ამ მხარეში, ძალიან გააქტიურა და
გაჩნდა როგორც ჩანს ამ ხალხის ცნობიერებაში, თუ ყველაში არა, რა თქმა უნდა ყველაში არა, მაგრამ გარკვეულ ნაწილში გახდა სურვილი, გაჩნდა სურვილი, რომ ეს ეკლესია შესულიყო, ჯერ ერთი ჩამოყალიბებულიყო საეკლესიო თემი, ანუ აღდგენილიყო ეკლესია ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, ეკლესია ხომ ხალხია, ეკლესია საზოგადოება და ეს საზოგადოება დაქვემდებარებოდა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას. ნუ ძირითადი მიზეზი, ვინც აი ამ იდეას უჭერდა მხარს, იყო ის, რომ ენობრივად ჩვენ არ გვინდა სხვა მღვდელი, ენობრივად ჩვენ გვინდა მხოლოდ და მხოლოდ ქართული ენის მცოდნე მღვდელი და არა მარტო ქართული ენის მცოდნე, არამედ ისეთი მღვდელი, რომლისთვისაც ქართული იქნება ბუნებრივი ენა. ეხლა ყველა ქართველოლოგმა იცის ქართული, მაგრამ ეხლა იმათი ქართული არ არის საკადაგებელი ქართული, რომ დააგმა ყოფილოს ეხლა ქართველი, ხო? ხო და აი ენობრივმა ფაქტორმა გამოიწვია ის და შესაძლოა ეს იმდროინდელ წუნებული აპარატის თანამშრომლის ნუგზარ ბარდაველიძეს აქვს ძალიან კარგად მიმოხილული, თუ რა იწვევდა ამ ხალხის ასეთ რეაქციას, ასეთ იმას დამოკიდებულებას, რომ თუ ვინმე კათოლიკე მოვა, ის კათოლიკე აუცილებლად უნდა იყოს ქართველი, თუ არა არ მივიღებთ. ესეც ცოტა ისეთი ის არის, რომ აუცილებლად ქართველი უნდა იყოს მღვდელი, თუ არა არ მივიღებთ, ეს რა საეკლესიო პოზიციაა? როგორ შეიძლება მორწმუნე ქრისტიანმა საკითხი ასე დასვას? თუ ჩემი ეროვნების წარმომადგენელი არ არის, ისე მე ეკლესიაში არ მივიღებ და არ გავაჩერებ. ხო? აი ეს ცნობიერება პერესტროიკის დროს იმ სოფელში ძალიან იმძლავრა ასეთმა ცნობიერებამ. ამან რასაკვირველია მწვანე შუქი აუნთო აი ამ ქრისტიანულ ველში, ამ ქრისტიანულ ველში მართლმადიდებლური სარწმუნოების გაფართოებას. ხო, ნუ იქ მუშაობდა იმ დროს ეპისკოპოსი იყო ანანია ჯაფარიძე და ანანია ჯაფარიძის მცდელობა იყო ძირითადად, რომ მოხდა არა მარტო უდეში, არამედ სხვა სოფლებშიც და თვით ახალციხეშიც მართლმადიდებელი ეკლესიების ჩამოყალიბება კათოლიკური, ასე ვთქვათ, პოტენციური სამრევლოების ხარჯზე, პოტენციურად კათოლიკური სამრევლოების ხარჯზე. თუ ხო კათოლიკური ეკლესიები ხო იქ რეალურად აღარ იყო, იყო პოტენციური და ეს პოტენციური გადააქციეს მართლმადიდებლურ სამრევლოებად. ახალციხეშიც, ვალეშიც იყო ესა, ხიზაბავრაშიც და სხვაგანაც. ნუ ხიზაბავრაში ვერ მოიკიდა ფეხი, ვალეში მოიკიდა ასე თუ ისე ფეხი, ვალეში ნუ ადრეც იყო მართლმადიდებელი ეკლესია, რუსებმა აღორძინეს იქ მართლმადიდებელი ეკლესია. ხო და შესაძლოა ხავს უსვამენ, რომ თითქმის ყველა სოფელში აღორძინეს რუსებმა მართლმადიდებელი ეკლესია პარალელურად. პარალელურად. ერთადერთი უდე იყო, სადაც მართლმადიდებლობამ ვერ მოიკიდა ფეხი. სანამ ანანია ჯაფარიძე არ მივიდა იქ. ანანია ჯაფარიძე არ ჩავიდა. იმედია მოგისმენს. მოგისმენს. ანანია მოგისმენს და რასაკვირველია, კი ბატონო, კარგი საქმეა ასეთი ენთუზიაზმის გამოჩენა, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს სხვისი ეკლესიის წართმევის, დაშანტაჟებისა და ისტორიის გაყალბების ხარჯზე. აი ანანია, სანამ ამ გაყალბების საკითხებზე გადავალთ, მანამდე თქვენ გაქვთ თქვენს ციკში მოყვანილი მისი უწმინდესობის რამდენიმე ქადაგებაც. ძალიან საინტერესო ციტატები, სადაც მისი უწმინდესობა იქაურ მრევლის გასაგონად ამბობს, რომ ჩვენ ერთნი ვართ. კათოლიკებს ეუბნება, ხო? აი ეს რა პოლიტიკა იყო და რა კონტექსტი ედო ამას საფუძვლად? და შემდეგ ეს რადიკალურად შეიცვალა, ხო, ჩვენ თქვენი სხვა ლექციებიდან ვიცით თქვენ, მაგრამ აი უწმინდესის ამგვარმა ქადაგებებმა რა გავლენა მოახდინა სამხრეთ საქართველოს კათოლიკურ თემზე? აი ეს საკითხი რო გამოყოთ. ხო, აი ეს ლოზუნგი და ეს აზრი, რომ რომის კათოლიკური ეკლესია და აღმოსავლეთის მართლმადიდებელი ეკლესია არსობრივად, ესე იგი შინაარსით, თეოლოგიურად ერთი და იგივე ეკლესია, ეს სხვა არაფერია თუ არა ჩაულებრივი ეკუმენიზმი. უფროსა ეკუმენიზმზე მეტი, კიდევ მეტი ეკუმენიზმზე, კიდევ მეტი, ეს არის ის, რასაც უნიატობა ქვია, რომ არა აქვს მნიშვნელობა რომელი წესით წირავ,
მთავარია ის, რომ არსობრივად ჩვენ ერთი ვართ, ხო და აი პატრიარქიც ამას ეუბნება, არსობრივად ჩვენ ერთი ვართ და რა მნიშვნელობა აი აქედან იქ არ ამბობს, რასაკვირველია, მაგას არ ამბობს. რამნიშნობი იქ ამბობს, რომ ჩვენ მე რომის პაპ შევხვდი და ჩვენ შევთანხმდით, რომ ერთმანეთისათვის ვილოცებთ. თქვენც უნდა შეძლოთ ერთმანეთისთვის. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ აღდგა ეკლესიის ეკლესიათა ერთიანობა. ანუ ხაზი უნდა გადაუსვათ სქიზმის აქტებს. სქიზმის აქტები უკრძალავენ რომისა და აღმოსავლეთის ეკლესიების წარმომადგენლებს ერთად ლოცვას, ერთმანეთისათვის ლოცვას. ერთად წირვას უკრძალავენ და თუ კი ვაღიარებთ იმას, რომ ჩვენ შორის არსებითი განსხვავება არ არის და ჩვენ მე და რომის პაპი ვლოცულობთ ერთმანეთისათვის, მაშასადამე რაღა გიშლის ხელს, რომ ჩვენ და ამ რიტორიკამ ბევრი ადგილობრივი მოხიბლა და აინტერესა და აი პარალელურად რომ არის მართლმადიდებლური ნაციონალიზმი, რომ საქართველო არის მართლმადიდებელი ქვეყანა, რომ საქართველოს წინსვლისათვის, საქართველოს აღორძინებისათვის მართლმადიდებლობა არის ბურჯი და მართლმადიდებლობა არის საფუძველი საქართველოს სახელმწიფოებრიობისა. ეს ხომ იმ დროს გააქტიურებულია ეს, რა ქვია, ეროვნულ ეგრეთ წოდებული ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა. სამწუხაროდ მეც ძალიან ბევრი პრეტენზია მაქვს ამ მოძრაობის მიმართ და ამიტომ მიჭირს ეგრეთ წოდებულის გარეშე მოხსენიება. არ ვიცი ის როგორ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი შთაბეჭდილება. და დაიწყო მასობრივი მონათვლა. მეორეჯერ მონათვლა. იკარუსებით მასში მცხეთაში და ის ბავშვების მონათლეს, რომლებიც მონათლები იყვნენ ადრე კათოლიკეებად. იქ მოგეხსენებათ, კათოლიკური ეკლესია არ იყო, მაგრამ ხდებოდა ესე, რომ შეიკრიბებოდნენ იქ მშობლები, ჩამოიყვანდნენ ბავშვებს თბილისში, იქირავებდნენ ავტობუსს, ნუ რასაკვირველია, იქ ალბათ ქეიფსაც გამართავდნენ აკეთიკით, მონათლავდნენ და ჩაიყვანდნენ და ასე ხდებოდა იქ ბავშვების მონათლა. და ეს ბავშვებიც და ის ბავშვებიც, რომლებიც საერთოდ არ იყვნენ მონათლული, ყველანი მონათლეს. Ну, ეს ახლა მე აქ მოყოლნილი მაქვს ერთ-ერთი მართმაიდებელი ღვთისმეტყველისისა, რომ კათოლიკეების მონათლა ეს დანაშაულია საეკლესიო წესით, იმიტომ რომ გამოდის, რომ ჩვენ უკვე ჩვენ ამით ვაღიარებთ, რომ დასავლეთის ეკლესიაში 60 კულო მემკვიდრეობა გაუქმებულია, რაც არც ერთ საეკლესიო კრებას, თვითონ ამას სქიზმის დროსაც არ გამოთქმულა ეს აზრი. რომ რომის ეკლესიაში გაუქმებული აპოსტოლური მემკვიდრეობა. ანუ აღარ გადადის ხელდასხმა და რომის პაპი მაშინ გამოდის, რომ ეპისკოპოსიც არ არის. რომის პაპი აღარ არის აი ამ თვალსაზრისით, თუ ასე შევხედავთ საკითხს, აღარ არის პეტრე მოციქულის მემკვიდრე. ხო და ამიტომ არის, რომ მართლმადიდებელი ღვთისმეტყველები არ ნათლავენ, წინააღმდეგი არიან კათოლიკეს მონათლის. და თუ უნდა კათოლიკეს მართლმადიდებელი ეკლესიაში შემოსვლა, ამისთვის არსებობს, ნუ რაღაცა ესა კატეხიზური რაღაც უნდა შეკითხები და იმ შეკითხებს უნდა გასცეს პასუხი, მაგალითად, სული წმინდას აღიარებ თუ არა მხოლოდ მამისაგან გამოსულად. მხოლოდ მამისაგან ცოტა არ იქნება კორექტული კი არა, სწორი არ იქნება, იმიტომ რომ რა თქვა, მხოლოდ მამისაგან კი არ გამოდის, ძისაგანაც მოდის ჩვენთან, მაგრამ წყარო, სული წმინდის წყარო მხოლოდ მამა თუ ძეც არის. თუ კათოლიკე თუ ადამიანი იტყვის, რომ ძეც არის წყარო, წყარო სული წმინდისა, ის უკვე კათოლიკია. თუ კი იტყვის, რომ სული წმინდა გამოდის მამისაგან, მაგრამ ჩვენთან მოდის ძის მეშვეობით, ხო, ის მართლმადიდებლური ფორმულაა, ეს უკვე გასაგებია. მოკლედ ამ პროცესებმა ერთად გამოიწვიეს ის, რომ თქვათ, მართლმადიდებლური თემი გამრავლდა უდეშიც, ხო? და უკვე დაიწყო, თქვენ როგორც ამბობთ და ძალიან მძიმე არგუმენტებით ასაბუთებთ ამას, ისტორიის გაყალბების მცდელობებიც, ხო? რომ ეს ტაძარი, თქვათ, გამხდარიყო მართლმადიდებლური ტაძარი. აი, როგორ მოხდა, თქვათ, უდეს ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის გადასვლა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის იურისდიქციაში, ხო, რა არგუმენტებით? ან ფსევდო არგუმენტებით? კი ბატონო, ეხლა ეს არგუმენტები
ის იმის შესახებ, რომ ეს ეკლესია შენობა იყო ადრე მართმადიდებლური და კათოლიკეებმა მიითვისეს. ხო? რაჩნენ იქ კათოლიკეები, რომლებმაც დაჩაგრეს მართმადიდებლები, ხმა ჩააკმეტინეს მართმადიდებლებს, მართმადიდებლებმა ვეღარაფერს გახდნენ და კათოლიკებმა მიითვისეს. ეს მაშინ იმ პერიოდში არ იდგა. ყოველ შემთხვევაში პირველი ქადაგება, რომელიც ამ ეკლესიაში წარმოითქვა და რომლის ავტორი გახლავთ ეპისკოპოსი ანანია ჯაფარიძე, იქ ასეთი რამე ნათქვამი არ არის. მაგრამ ამ ქადაგებაში არა ნაკლებ არა მეცნიერულს, არა ისტორიულს და არა ესეთი მართლზომიერ მომენტებს აქვს ადგილი. კერძოდ ის, რომ წმინდა ნინო იყო ქართველი, რომ კაბადოკიელი მამები, ხო, მესხი, რომ კაბადოკია იგივე მესხეთი არის, რომ ესე იგი ეს სივრცე ყოველთვის ექვემდებარებოდა მცხეთის საპატრიარქოს. ჯერ ერთი, აი ეს მესამეც, ესეც სიყალბეა. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ 1000 დოკუმენტი არსებობს, იმისა, რომ მე-16, მე-17 საუკუნეებში, ნუ მე-18 საუკუნეებში უკვე ეს აღარ იყო, მეტრო თურქეთის იყო ეს, მაგრამ მე-14, მე-15 და მე-16 საუკუნეებში ეს მხარე იყწოდა, ეს ამ მხარის ეკლესია უკვე სეპარატიზმის გზას ადგა, მცხეთის საკათოლიკოსოსაგან სეპარაციის გზაზე დადგა, იდგა. ანუ გაწყვეტილი ხო წყვეტდნენ კავშირს საქართველოს პატრიარქთან და ექვემდებარებოდნენ ანტიოქიის საპატრიარქოს. ასე რომ თქმა იმისა, რომ ეს მხარე ყოველთვის მცხეთის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში იყო, არ შეესაბამება უბრალოდ რომ ვთქვათ ისტორიულ სინამდვილეს. ხო, და რაც შეეხება იმას, რომ წმინდა ნინო ქართველი იყო, რომ მესხი იყო და ეს არის დალადობა ისტორიაზე. არც ერთი დოკუმენტი, არც ერთი საისტორიო წყარო, ნუ საისტორიო წყარო რასაკვირველი არა, ნუ რასაც წყარო ქვია, მაგრამ არც ერთი ასეთი ისტორიული თხრობა, ანუ ნარატივი ამაზე არ ლაპარაკობს. და ეს არის საეკლესიო ტრადიციასთან დაპირისპირება. ასე რომ ფაქტიურად ეს ქადაგება, რომელიც ანანია ჯაფარიძემ წარმოთქვა იქ, არის წინააღმდეგობაში საეკლესიო ტრადიციასთან და ასევე წინააღმდეგობაშია როგორც საეკლესიო ტრადიციასთან, ისე მორალთან პირდაპირ, რომ ვთქვათ, აი ამ ეკლესიის დასაკუთრება, ამ კათოლიკური ტრადიციის დასაკუთრება. რასაკვირველია, ეს წინააღმდეგობაში არის საკუთრივ კანონმდებლობასთანაც. და რაც თავარია, წინააღმდეგობაშია ათმცნებასთან. ამ ცნებებიდან ერთ-ერთი ცნება გვასწავლის: არ მოვინდომოთ ჩვენ ჩვენი მოყვასის, ჩვენი მეზობლის, ჩვენი ახლობლის, არც სახლი, არც караული, ანუ ვირი, ანუ დღევანდელი მე თქო მანქანა, არც სხვა ქონება, არაფერი. ხო, მაგრამ მაინც ხო რაღაც არგუმენტები შექმნეს მათ, ხო? თქვენ გაყალბებულს უწოდებთ ამაც, მეც ეგეთი შთაბეჭდილება მჭირდება და ეს რა არგუმენტები ქონდათ, რომ იქ არის მართმადიდებლური ქვებით არის აშენებული და რაღაც მსგავსი არგუმენტები, ხო? ხო, რასაკვირველია, ეხლა ამ არგუმენტებს მივყავართ კომედიამდე და ღიმილამდე, მეტი არაფერი ახლა. არანაირი ამის არგუმენტი არ არსებობს. ერთადერთი არგუმენტი აქვთ ის, რომ აი ის პატარა ეკლესია რო არის და უაროვა რასაც აღწერს, ის არქიტექტურული ტიპი არ ჯდება კათოლიკური ეკლესიის არქიტექტურულ ტიპში და რომ იქ არის ქართული წარწერები. Ну, уваровац лапараკობს და ახლაც დღესაც ჩანს, რომ სამშენებლოდ გამოყენებული ქვებში არის ქართული წარწერები. რასაკვირველია, ორ სიტყვიანი, სამ სიტყვიანი წარწერა, მაგრამ მაინც არსებობს ეს წარწერები, მაინც არის და ახლა აი ამ მკვლევრებს, ვინც ცდილობს ეს ეკლესიები მართლმადიდებლური წარმომავლობის ეკლესიებად გამოიყვანოს, ხო? ეს ხალხი ამას ამ წარწერებს, ქართულენოვან წარწერებს აკუთვნებენ განუსაზღვრელ მნიშვნელობას და ამბობენ, რადგან ქართული წარწერები აქვს, ამიტომ შეუძლებელია ეს ეკლესია იყოს კათოლიკური. მაგრამ ავიწყდებათ, რომ კაცო კათოლიკებს ქართული დამწერლობა და ქართული ანბანიკი არ უყვიათ. ხო?
ეხა მაგალითად იქ სომხურიც არის. მაშინ რა ვთქვა ეხლა ეს სომხური რომელია? ეს სომხური გრიგორიანულია? აღარ არის კათოლიკური? დავსო მაშინ ეს საკითხიც უნდა დაისვას. სომხური წარწერებიცაა იქ. წარწერებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მით უმეტეს, თუ იმ წარწერებში არ არის რაიმე დოგმატური ხასიათის ტექსტი, რომელიც მიანიშნებს, რომ ეს ეკლესია აშენებულია ამათა ამ კონფესიის წარმომადგენელთა მიერ და ემსახურება ამათა ამ სარწმუნოების მიზნებს. თუ ეს არ არის, ხო, იმის მიხედვით, წარწერების მიხედვით როგორ უნდა დავამტკიცოთ? მით უმეტეს, იქ წარწერები არ არის, იქ არის ფრაგმენტები. ფრაგმენტები ვიცი ჩვენ. არქიტექტურის მიხედვით ხომ ამას ვერ დავამტკიცებ და ვერ დავამტკიცებ და არქიტექტურაზე ყურადღების გამახვილება ნიშნავს, რომ ამ მკვლევრებს ძალიან ბუნდოვანი წარმოდგენა აქვთ ქრისტიანული არქიტექტურის ისტორიაზე და არიციან, რომ ერთი და იგივე კონფესია თანაბრად და თავისუფლად იყენებს სხვადასხვა ტრადიციის არქიტექტურულ სტილს. რომ ამის მიხედვით ვერაფერს ვერ დავამტკიცებ. ასე რომ ეს არგუმენტები, რომელსაც ისინი აყალიბებენ, ხო, არამარტო უდეს ეკლესიის მისამართით, არამედ სხვა ძველი კათოლიკური ეკლესიების მისამართითაც, ხო, სხვა არაფერია თუ არა თითიდან გამოწვეული არგუმენტები. აი, თითის წოვა, მეტი არაფერი. გასაგებია და ნუგზარ და მოდით დასასრულს ესე შეკითხვას დავსვამთ თქვენს წიგნშიც აი რეკლება ამ კითხვაზე პასუხი. ხო, აი დღეს რა ვითარება უდეში? აი როგორი არის იქ კონფესიური ვითარება და არსებობს კი კათოლიკური თემი იქ არსებობს, მაგრამ როგორ ასე ატარებს ღვთისმსახურებას და რა იმედები აქვს თქვათ აი ამ ტაძართან დაკავშირებით, ხო, ღვთისმშობლის მიძინების ტაძართან დაკავშირებით. მოკლედ თანამედროვე მომენტი მიმოვიხილოთ, მოკლედ დღეს რა ხდება უდეში. დავიწყოთ იმედებით. ეს იმედები აქ ჩანს და ორგან ჩანს, როდესაც ქალბატონი შუშანა, ცხონებული შუშანა თავის სიტყვას ამთავრებს ღვთისმშობლისადმი ვედრებით, რომ ღვთისმშობელო შენ მომასწარი ჩვენი ეკლესიის დაბრუნებას. და კიდევ მეორე არის ასეთივე ისა დამსახურებული ექიმი 94 წლისაა უკვე, ხო? შალვა ჩხენკელი, ბატონი შალვა ჩხენკელიც თავის ინტერვიუსაც ასე ამთავრებს: ისი არ მინდა წავიდე წუთისოფლიდან, რომ ვერ დავინახო ქუთაისის ეკლესიაში კათოლიკური მრევლი და არ მოვისმინო იქ ორღანის ხმა. ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა იმედი აქვს. ხო, შუშკალბატონი შუშანა ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ იმედი არ დაუკარგავს. ბატონი შალვა, ნუ ღმერთმა დიდხანსაცოცხლოს, მაგრამ აქვს იმედი, თუმცა ეხლა მაინც და მაინც ეკლესიასთან დაკავშირებული არ არის. თვით შეგნებით კათოლიკია, მაგრამ მაინც აქვს დარდი და წუხილი იმისა, რომ ის ეკლესია, სადაც დაიბადა, გაიზარდა, ნუ რომლის წიაღშიც დაიბადა, გაიზარდა, ხო, აი ეს ეკლესია დღეს არის ძალადობის მსხვერპლი. და ძალადობის მსხვერპლი ვის მიერ? თავისი თანამოქალაქეების მიერ, მართმადიდებელი თანამოქალაქეების მიერ, აი თანამემამულეები. თანამემამულეების, თანამოქალაქეების კი თვისტომთა მიერ. იქ წერს, რომ მე არ მჯეროდაო ესო, რომ მეუბნებოდენო, რომ მართმადიდებლები იკავებენო კათოლიკურ ეკლესიებსო, მე არ მჯეროდაო ესო. ვამბობდიო, რომ როგორ იკადრებენო ქართველებიო, ასევე ქართველი კათოლიკეების ეკლესიების მითვისებასო. მაგრამ როდესაც ჩავედიო ბათუმშიო და შევედი იმ დამხდაო ეკლესიის კარი ღიაო და შევედიო იმ იმედით, რომ დავინახავდი იმ ფიგურებსო, რომელიც მე ბავშვობიდანვე მახსოვდაო და რომლის მიმართაც ასეთი სიყვარული და სითბო და მოგონებები მაკავშირებდაო და ვეღარ უნახეო ეს ყველაფერი, აი დაითუთქაო გულიო და მოდით უდეში დავბრუნდეთ. აი რა ხდება უდეში დღეს? უდეში რა ხდება დღეს? დღეს ხდება ის, რომ ყველაზე ასე ვთქვი ღონიერი კათოლიკური სოფელი დღეს გადაქცეულია ყველაზე სუსტ კათოლიკურ სოფლად. იმიტომ რომ მოსახლეობის, უდის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, ნუ არა აბსოლუტური უმრავლესობა, მე მგონი 99%-ზე ითქმის აბსოლუტური, არა?
აბსოლუტ სხვადასხვა იმაზე 51%-ზე ითქვის ხოლმე პოლიტოლოგიაში აბსოლუტური უმრავლესობა. ანუ გადაცდილი. მაშინ კი ბატონო, აბსოლუტური უმრავლესობა მართმადიდებელია. უბრალოდ თავს აღიარებს მართმადიდებლად. ეხლა მართმადიდებელი რა არის? ეს კიდევ აი გახსოვთ აქ კონდა გამოსვლა კონდა მე და ბატონ ზურაბ კიგნაძეს. ხო და იქ მე ასე დავამთავრე ჩვენი მოხსენება ეხებოდა საქართველოს გაქრისტიანებას და მე ასე დავამთავრე საქართველოს გაქრისტიანების პროცესი ჯერ არ დამთავრებული. წმინდა ნინოს მისია გრძელდება ეს მეორე ლექციაზე. და ქუთაისელებმა დამისვა შეკითხვა. მე არ მიქცევია მაშინ ყურადღება და ქუთაისელები ყოფილან ისინი. ქუთაისელებმა დამისვა რას გულისხმობთო თქვენ ვაკო? რო გულისხმობთო და მე გულისხმობ იმას რომ ქრისტიანი არ იკადრებს სხვისი ქონების მისაკუთრებას. თუ კადრულობს, ის არ არის სრულყოფილი ქრისტიანი და არასრულყოფილი ქრისტიანობა ნიშნავს იმას, რომ უნდა გაჩნდეს სურვილიცა და უნდა დაისახოს გზები და საშუალებები, რომ აი ესეთი ქრისტიანობა გადაიქცეს სრულყოფილ ქრისტიანობად, ან სრულ ქრისტიანობად, რამდენადაც რასაკვირველია შესაძლებელია. მაგრამ ქრისტიანი, რომელიც ცდილობს გაამართლოს სხვადასხვა ლეგენდების, სხვადასხვა მითების, შეთხზული ისტორიების, ყალბი ისტორიების მეშვეობით, ამა თუ იმ ეკლესიის მითვისების ფაქტი, რაც კრიმინალსთან გათანაბრებული ფაქტია, ხო? იურიდიულად არ ვიცი ახლა რა ვქვია და კრიმინალი ცოტა სხვა ამბავია, მაგრამ აი ამ გზით ცდილობს, ხო? ის ქრისტიანი არ არის და ის უფრო ფსევდოქრისტიანია. ანუ ისეთი ქრისტიანი, რომლის შესახებ თამარის ისტორიაში ნათქვამია, რომ ესა და ეს ხალხიო ფსკოველებიო ჯვარის მსახურნი არიან და ქრისტიანობას იჩემებენო. ხო და მე მომწონს ეს ტერმინი და გავავრცელე ეს ტერმინი და ხშირად ვამბობ და ყურადღებაც მიაქციეს კიდევ და ზოგი იწონებს, რომ ზუსტი ტერმინიაო, მართლმადიდებლობის დამჩემებელი საზოგადოება, მართლმადიდებლობის დამჩემებელი ადამიანები და აი ასეთი მეთოდებით რაღაცის დამტკიცების მცდელობა სხვა არაფერია თუ არა მართლმადიდებლობის დამჩემებლობა, მაგრამ არა მართლმადიდებლობა. დიახ და შედეგად ჩვენ ვაქ. უდეში მოგხსენებათ ორი ეკლესია ააშენეს ახლა. ნუ ერთი ეკლესია არ არის, ერთი ჩოვლებრივი სახლი არის, სადაც ოთახია ეკლესია და გამოყოფილი წმინდა გიორგის სახელობის და მეორე კიდე აი იოსებ მართალიშვილის სახელობის, რომელსაც უკვე ეკლესიის ფორმა აქვს და სადაც მოხდა ამ წიგნის პირველი პრეზენტაცია, ნუ პირველი და ჯერჯერობით უგანასკნელი, მეტყვი, სხვა პრეზენტაცია არ ყოფილა. ხო და აი ეს არის ორი ეკლესია არის. კათოლიკური ორი ეკლესია გვაქვს. ეკლესია არის. ეხლა მე როცა ვიყავი, იქ საკმოიდიყო ხალხი, მაგრამ მე როგორც გავიგე, ეს მარტო უდელი ქრისტიანი კათოლიკეები არიყვნენ, იქ იყვნენ არალი. არალი, ეხლა კაცმა რო თქვას, არალი მიბმულია უდეზე და აღქმულია ეს ერთ სოფლად. ნუ არალი უფრო პატარა სოფელია, მაგრამ იმ სოფელში უფრო მეტი კათოლიკეა ვიდრე უდეში. უდე, რომელიც ამ ხელა სოფელია და ორჯერ დიდია არალზე, თუ მეტადრელ არა, ხო? არალში მეტი კათოლიკეა ვიდრე უდეში. უდეში კათოლიკეების რიცხვი ძალიან და ეს ტაძარი ვინც გახდა მართმადიდებელი, ხო? მოინათლა მართმადიდებლად. მოინათლა მართმადიდებლად და სამწუხაროდ მათზე შემიძლია გავარცო ჩემი ტერმინი, ჩემი სახელწოდება მართმადიდებლობის დამჩემებლობა. დამჩემებლები, ხო? ისინიც როგორც ჩანს არიჩენენ მაინც და მაინც დიდი ენთუზიაზმს, როგორც მე გავიგე იქაური სასულიერო პირებისაგან, რომლებიც ახლა სწორედ ყოფილი კათოლიკური ეკლესიებში არიან, იმ ორ ეკლესიაში, ხო და რომ მაინც და მაინც ხალხი არიჩენს, ადგილობრივები არიჩენს დიდ ინტერესს იარონ ეკლესიებში. უფრო რაღაცა ისეთ პოზიციაში არიან, აი ისეთ განწყობილებაში, რომ მოინათლენ, ჩემი აზრით, დარწმუნებული იყვნენ, როდესაც ინათლებოდნენ და როცა ამ ნაბიჯს დგამდნენ, რომ მთელი სოფელი გახდებოდა მართმადიდებელი, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. და მათი ნათესავები, მათი მეზობლების, მათი მეგობრების არც თუ თად მცირე ნაწილი, იმიტომ რომ ნათესავები და მე მარტო იქ უდეში ხო არ არიან, არა სხვაგანაც არ. ისინი დარჩნენ კათოლიკეები. გასაგებია და შეიქმნა ესეთი უცნაური ვითარება. აქვთ რაღაც გულგატეხილობას ადგილი, აქვს გულგატეხილობას ადგილი და რაღაც ვერც ბრუნდებიან უკან.
და ვერც ეგუებიან როგორც ჩანს იმ მართმადიდებლურ იმას, ამავე დროს კიდევ შეუძლებელია რომ არ განიცდიდნენ რაღაცა, ვერ ხვდებოდნენ რომ აქ უსამართლობას ჰქონდა ადგილი. შეუძლებელია, არ ამგონია იქ არის უდეს ხო მე რო ვთქვი რომ ილია იაკობ გოგებაშვილმა წიგნები გაუგზავნა იქ სკოლას, მე თქვი საკმაოდ კულტურული ტრადიციები აქვს ამ სოფელს და კიდევ გამოკლებაც არსებობს კიდევ კულტურის კერები უდეში, ხო? ახალციხის უნივერსიტეტის თუ მესხეთის უნივერსიტეტი ჰქვია თუ ეხა სამცხე-ჯავახეთის კი ბატონ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის პროფესორს ქალბატონ ნატო ყრუღაშვილს აქვს შენიერი გამოკვლევა აი ამ თემაზე კულტურის კერები უდეში. ხო და ამ რა მგონია რომ ამ კულტურული ტრადიციის წარმომადგენლები, ამ კულტურული ტრადიციის ამ კულტურულ ტრადიციებზე აღზრდილი ადამიანები აი ეგუებოდნენ აი ამ ფაქტს, ეკლესიის მითვისების ფაქტს და არ ქონდათ შინაგანი პროტესტი აი ლეგენდების მიმართ, რომელიც ითხზება ამ ეკლესიებთან დაკავშირებით მართმადიდებლებად წოდებული მკვლევრების მიერ. გასაგებია. მოკლედ ვითარება ასეთია, რომ ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი დღეს მართმადიდებლური ტაძარია, მართმადიდებლები აკონტროლებენ მას, სუბსარქისის ტაძარსაც მართმადიდებლები წმინდა ნინოს ქრისტე ქვია. აა, წმინდა ნინოს სახელი ქვია, ხო? წმინდა ნინოს მონასტერია იქ და იმ მონასტერსაც წმინდა ნინოს სახელი ქვია, მეორე ეკლესიასაც ასე ვთქვათ, ძველი ეკლესია სუბსარქისი რო ერქვა მართმადიდებლების ხელშია და კათოლიკებმა ორი ცალკე ტაძარი ეკლესია შენობაში დაარსეს და კათოლიკური თემის რაოდენობა ძალიან ცირეა. კათოლიკური თემის რაოდენობა ძალიან ცირეა. ვამთავრებთ? დიახ, დიახ. მე მინდა ყურადღება გავამახვილო აი ბატონ ზურაბის წინა სიტყვაობაზე, თქვენ რაც თქვით, რასაკვირველია ძალიან საინტერესო და კარგი, მაგრამ განსაკუთრებით აი ეს მომენტია იქ მთავარი, რომ აი ეს პრობლემა მართმადიდებლების მიერ კათოლიკური ეკლესიის მითვისება. არ არის მხოლოდ უდეში. ხო, რა თქმა უნდა, არ არის მხოლოდ უდეში და ეს არის არაიმდენად კათოლიკური ეკლესიის პრობლემა და არაიმდენად კათოლიკურ თემს აზარალებს, რამდენადაც მართმადიდებლურ თემს აზარალებს. იმიტომ რომ მართმადიდებელი ეკლესია წარმოჩნდება და რჩება გარეშე თვალს შთაბეჭდილება, რომ თითქოს ეს, აი ეს მითვისება სხვისი საეკლესიო შენობის, გაყალბება ისტორიისა და სურვილი, რომ რადაც არ უნდა დაგიჯდეს, დაამტკიცო ის, რის დამტკიცებაც გინდა, ხო? წარმოაჩენს მართმადიდებლობას, როგორც არა სასურველ მოვლენას. და იმდენად, რამდენადაც ვიღაცას გაუჩნდება აზრი, რომ ვაი თუ ეს მართმადიდებლობის ბუნება. ვაი თუ იმიტომ არიან ეს მართმადიდებლები, ну, ჩემი შეფასებით მართმადიდებლობის დამჩემებლები, ასეთები, რომ ასეთია მართმადიდებლობა. და ბატონი ზურაბი ამთავრებს თავის სტინასტობთან, იმის გამო, რაც მოხდა, ჩვენ მართმადიდებლებს სტინანული გმართებს. დიახ და მეც ეგ შთაბეჭდილება დამჩა, როდესაც ეს წიგნი დავხურე მე, როგორც ტრადიციულად და მართმადიდებელს ნამდვილად დიდი სინანული მაქვს, რომ ეს სიმდიდრეა, ხო, კათოლიკური ეკლესიები, რომლებიც ჩვენთან არსებობს, ის ტრადიცია, ის ისტორია, რომელიც მათ მოყვება. თქვენ ახლა ჩვენ ყველაფერზე ხო ვერ მოასწრებდით ლაპარაკს, ის თავგანწირული ადამიანები, რომლებიც ოსმალეთის უღლის ქვეშ ცდილობდნენ ქრისტიანობის და სახარების პრინციპების შენარჩუნებას ამ რეგიონში. ისინი იმსახურებენ იმას, რომ რაღაც 5 თუ 6 დიდი ძეგლია შემორჩენილი, რომ მათი კონფესიის და მათი თანამოაზრეების ხელში იყოს. მითუმეტეს მაში, დიახ, მითუმეტეს მაში, როდესაც ყვავის, ხო? ეს მართმადიდებლური არქიტექტურა დანარჩენ საქართველოსში და უამრავ მიწები აქვს, უამრავი შენობები აქვს, უამრავი ნაკვეთები აქვს, უამრავი ეკლესია აშენებული, კიდე სხვას სხვისი და სხვისი ტრადიციის ტაძრების ისა. ასე რომ მე მგონია, რომ ჩვენ სინანულში ნაწილი მაინც მართმადიდებლების აღმოჩნდებით და დადგება დრო, რომ თავისი, ასე ვთქვათ, ну, შეიძლება სრულად ყველაფერი ვერ აღდგეს, მაგრამ რაღა მოვინანიებთ და აი ამ მონანიება ნიშნავს, მონანიება ქვია იმას, რომ აღარ ახარ ისეთი, როგორიც
იყავი ადრე. ანუ ქართველი მართლმადიდებლები მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ ეს ეკლესიები უნდა დაუბრუნდეს კონფესიურად ნამდვილ პატრონებს. ნახოთ, ნახოთ რა და როგორ იქნება. მე მგონია, რომ ბევრი შეკითხვა გაუჩნდებოდა ჩვენს მენელს, ბევრი გაოგნდებოდა აქ ნათქვამით, ბევრი ახალი იქნებოდა მათთვის. ასე რომ ეს წიგნი ხელმისაწვდომია ჩვენს სამკითხველოშიც, ხელმისაწვდომია რამდენიმე წიგნის მაღაზიაშიც და შეგიძლიათ ნახოთ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ ნუგზა, რომ აი ესეთ სტანდარტს გვთავაზობთ თქვენ, რომ აი თქვენი გამოსვლის დროსაც ხო ჩანდა რამდენი ავტორი ახსენეთ. არასოდეს ასე ვთქვათ, სხვისი ღვაწლი არ დაგივიწყებიათ და დიდი მადლობა აი ამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თავი ღირსება ამ წიგნის არის ფართო ერთი ის, რომ წყაროები და ყველა წინადადება თქვენ წყაროებით გაქვთ დადასტურებული. და სადაც წყარო არა გაქვთ, იქ თქვენ ამბობთ, რომ ეს ვარაუდია, ეს ჰიპოთეზა და არიჩემებთ და არასაღებთ, თქვათ, თქვენს რომელიმე მოსაზრებას აბსოლუტურ ჭეშმარიტებად და მეორე მთავარი ღირსება ამ წიგნის არის ის, რომ წაიკითხავთ ამ წიგნს და გაიგებთ არა მხოლოდ უდეს ამბავს, არამედ საქართველოსი კათოლიციზმის თავგადასავლის შესახებაც მიიღებთ ძალიან ბევრ ცოდნას და რაც მთავარია კიდევ ერთი პლუსი ამ ციგნისა, რომ ცოცხალი ადამიანების ინტერვიუებით სრულდება. იგი რაც ასე ვთქვათ, ძალიან აქტუალურს და თანამედროვეობასთან ძალიან ყარად დაკავშირებულს ხდის ამ ციგნს. მოკლედ ჩვენ შემოგთავაზეთ განსჯისთვის ეს ციგნი და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ ყურადღებას მიაქცევთ. დიდი მადლობა ბატონო. უგრძესი მადლობა მოწვევისა და ასეთი შეფასებისთვის. კეთილი. დიდი მადლობა.